დილა მშვიდობისა, ვინ თქვა, რომ უქმეებზე და გიორგობას საქმიანები ისვენებენ. ნუ რას უკაცრავად? ყველას ბედნიერ უქმე დღეს გისურვებთ საქმიან განწყობასთან ერთად. აბა, დავიწყეთ. დანიის სამეფო საქართველოს უსაფრთხო კატეგორიის ქვეყნების სიაში შეყავს. წარმატებები საქართველოს კობაგვენეტაზე კი ეგრეთ წოდებული სეცხების განულების აქციას იწონებს და აცხადებს, რომ ეს ინიციატივა მასშია პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოსთან და იმ პრინციპებთან, რომელიც ჯამში 1 იანვრიდან სრულად ამოქმედდება. 500 მილიონ ევროიანი ადრონული თერაპიის ცენტრზე ქართულ ფონდი ამ დროისთვის 2 მილიონის დახარჯვას, ანუ ხარჯს უკვე ადასტურებს. სატრანსპორტო ლოჯისტიკური კომპანია QN+ ნაგელი კი საქართველოს ბაზარს სწავლობს. კომპანია საქართველოში შემოსვლას 2019 წლის მეორე ნახევარში გეგმავს. ლიეტუვას მთავრობას დახმარებით ფრეზეთში 11.5 კილოვატის სიმძლავრის მზის პანელები დამონტაჟდა. ეს კაი ამბავია და გამყოფი ხაზების გასწვრივ ვაჭრობის წახალისების ახალი საგრანტო პროგრამა აწარმოე უკეთესი მომავლისთვის სამუშაოდება. უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობის ჯარიმებიდან ბიუჯეტში 3.5 მილიონ ლარზე მეტი შევიდა. აი, მომკალი და არ მჯერა, რომ ამ ხელაფული მარტო ღვედის გამოა შესული. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის გამო გამოვლენილი სამართალდამღებების რაოდენობა ბოლო 3 თვის განმავლობაში განსაკუთრებით არის გაზრდილი. ეს კი სრული ჭეშმარიტებაა. იანვარ-სექტემბერში ტექნიკური ინსპექტირების გაულელობის გამო ჯამში 8265 მოქალაქე დააჯარიმა. საქართველოს თაიგულს იჯარით აღებული ჩაის პლანტაციის ნაწილი ჩამოართვეს. ხონების ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ მიწის გადაცემა ინვესტორისთვის თავის დროზე ყველა პროცედურის დაცვით მოხდა, თუმცა მოგვიანებით საკუთრებად დარეგისტრირებისას პირი ცდილობდა, რომელიც მათი მონაცემით მესაკუთრეთ უკვე აღარ ფიქსირდება. დილა მშვიდობის ყველას, კიდევ ერთხელ გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს, შეგეწიოთ ყველას დღევანდელი დღის მადლი, ბარაკა და ოჯახი არ ვიცი ხა საქართველოში რომ ამ უიშვიათეს სახელთან კავშირი არ გქონდეს, წევრის ნათესავის თუ რაიმე სახით, მოკლედ გილოცავთ და ვიწყებთ საქმიანად. მიუხედავად უქმე დღისა, ამაზე უკეთესი დრით დავიწყებდი, თან ევროკავშირის ორგანიზებულ კონფერენციაში მონაწილეობისთვის საქმიან მაყურებელს კი გამოვაკლდი 2 დღით და ტურინში დაგეგმილ ფორუმს ვესწრებოდი. აქ ამბები დაგეტრიალებია, ნუ იტყვით, მოკლედ მარტო არ დაიტოვებით რა. და მეც აგერვარ. ქართული კონკრეტულად კი აფხაზური და მეგრული აჯიკის დამზადების ტექნოლოგიამ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიიღო. შედეგის საჯაროდ გამოცხადება დაემთხვა ჩემს ევროპულ ტურნეს. თავრე საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ აჯიკასთვის ძეგლის სტატუსის მისანიჭებლად ქეთევან პაპავასა და არჩილ ზამბახიძის პროექტ ქართული გემოს მემკვიდრეობის ფარგლებში მნიშვნელოვანი სამუშაო ნამდვილად არის გაწეული. დიდი მადლობა მათ. იმას, რაც დღეს აჯიკის სახელით არის ცნობილი, აპირპილ ჯიკა, ანუ წიწაკიანი მარილი ჰქვია. და იგი სავარაუდოდ მე-15 საუკუნიდან იღებს სათავეს. გადმოცემის თანახმად, ცხოველების მეპატრონეებმა წყემსებისათვის განკუთვნილ მარილში წიწაკის შერევა დაიწყეს, რათა ცხოველებისთვის მადის აღსაძროლად განკუთვნილი მარილი მწყემსებს თავისთვის არ მოეპარათ. თუმცა მწყემსებმა წიწაკიან მარილს მთის ბალახი მეორე დაამატეს და სწორედ ასე შეიქმნა ჩვენი აჯიკა. კარგი აჯიკა უდაოდ გემრიელი ქართული სუფრის არაჩვეულებრივი მარგალიტია, წიწაკიანი კერძებით დილას ალბათ არ დაიწყებთ, ამისთვის წინ გრძელი უქმე გაქვთ, დღევანდელი დღის ჩათვლით, გამოსაფხიზლებლად უფრო მე პირადად უშაქრო ბრაზილიური ყავის გემოთი კოკა-კოლას ვამჯობინებ, ამ გადაწყვეტილებით კი იმ კომპანიის წარმატების გამზიარებლები გახდებით, რომელიც ყველასთვის კარგად ნაცნობი
თემურ ჭყონიას და ასევე ქართულ მაკდონალდში მისი პარტნიორის თენგიზ კაპანაძის მასშტაბურ გეგმებს 2019-შიც არ გვაკლებს. მოკლედ 2018-ს ვიდრე დააჯამებენ GBC-ს სხვათა შორის მაკდონალდსის ქსელის მფლობელ T&K რესტორნების, ასე ქვია ამ კომპანიას, მაკდონალდსის ქსელის მფლობელს წინა წლის შემოსავლებს ჩახედა, რომელიც აჩვენებს, რომ 2017 წლის შემოსავალი 27%-ით იყო გაზრდილი და გადააჭარბა კიდეც 63 მილიონ ლარს, თითქმის 64 მილიონი ლარი იყო. ამავე დროს 25%-ით 50 მილიონ ლარამდე ხარჯებიც გაიზარდა. კომპანიის ფინანსურ ანგარიში აღნიშნულია, რომ ზრდა განპირობებული იყო 2017 წლის დასაწყისში არსებული ფილიალების სტუმრების რაოდენობის ზრდითა და 2 ახალი ფილიალის გახსნით. მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს ტურიზმის ფაქტორი, რომელმაც განსაკუთრებულად დადებითი გავლენა იქონია კომპანიის შემოსავლებზე და ეს ყველაფერი პიკს ცხადია ზაფხულის პერიოდში აღწევდა. წლის მთლიანი ამ შემთხვევაში სრული შემოსავალი 30.3 მილიონს აჭარბებდა, 30 მილიონ 300.000. კომპანიაში ობიექტურად ჩივიან სავალუტო ყევებზეც 2017 წლის ბოლოს მარტო ქურსდაშორისი სხვაობიდან მიღებულმა ზარალმა ოფიციალურად დაფიქსირებულია 4 მილიონი ლარი. 4 მილიონი ლარის გადააჭარბა კიდევაც. 2016 წელს ეს მაჩვენებელი 2 მილიონ 800.000 იყო. 2018 წლისთვის კომპანია 14 ფილიალს მოიცავს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში, სადაც დასაქმებულია 1000-ზე მეტი თანამშრომელი, მათი საშუალო ასაკი 20-23 წელია. ასაკსაც მიაქციეთ ყურადღება და რაოდენობასაც, ასევე კომპანიის შემადგენლობაში შედის შეხარ ჩემი ბატონი ლოჯისტიკური ცენტრი, რომელიც პროდუქციის იმპორტს, დასაწყობებას და რესტორნების მომარაგებას ახორციელებს. მაკდონალდსის ლოგისტიკური ჰაბი საქართველოში მაკდონალდსის ისტორიაში პირველი პრეცედენტია, როცა მომარაგების სისტემაც მართლ კომპანიას მიენდო. ჰაბი მთელ ამიერკავკასიის რეგიონზეა გათვლილი და მასშტაბით მსოფლიოში მას ანალოგი არ ჰყავს. საომავლოდ კომპანია ადგილობრივი პურის ქარხნებთან გეგმავს თანამშრომლობას, რომლის მიზანია პურის ქარხანამ მიიღოს მაკდონალდსის კორპორაციის სერტიფიცირება. ამის გარეშე არ შეიძლება. მხოლოდ ამის შემდგომ უკვე იქნება შესაძლებელი ადგილობრივად წარმოებული პურით ჩანაცვლება, როგორც საქართველოს მაკდონალდსის ლოგისტიკური ჰაბის, ასევე შუა აზიის და ევროპის ქვეყნების ლოგისტიკური ჰაბების მომარაგებაც ჩვენი პურით. გეგმაში რჩება ადგილობრივი სალათის და შესაფუთი მასალების მწარმოებელი ხელშეწყობა, კომპანიის სტრატეგიული განვითარების გეგმა, კიდევ 4 მარტო თბილისის მასშტაბით 4 ახალი ობიექტის გახსნას ითვალისწინებს. რესტორნებში ტექნოლოგიური განვითარების დანერგვაც მიმდინარეობს. მოკლედ ბარაკა ბიჭებო, ბარაკა და მადლი და თქვენი მადლი და იღბალი გადმოსხმოდეს სრულიად საქართველოს მეწარმეებს, მშრომელებს, ბიზნესმენებს თუ პროლეტარიატს. ეთერში თქვენ არ მოდიხართ, ყოველდღე მე მიყურებთ. აღარც გაკლივართ და არც გენატრებით, ხო და მაგრამ აქედან მოგეფერებით და წარმატებებსაც გისურვებთ. წლის ბოლო მოდის, შემოსავლებს ითვლიან ყველგან, მათ შორის თბილისის საკონცერტო დარბაზში, იქ 10%-იან ზრდას ელიან, 8-დან 10%-მდე 2017 წელს 2 მილიონამდე ლარის შემოსავალი მიიღო ამ დარბაზადმა და ამაში შედის გაქირავება იჯარიდან მიღებული შემოსავალი, რითაც 7%-იანის დააჩვენა. მოგება 500.000 არ აღემატება, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ 2016 წელი ფილარმონისტვის საერთოდ ზარალიანი იყო. სახელმწიფო კომპანიის მმართველი International Events შემოსავლებში ზრდის 12%-იანს დაზე აკეთებს გათვალს სხვა შორის 2019 და 20 წლებშიც. და ამ კომპანიას 2007 წელს თბილისის საკონცერტო დარბაზი 59 წლით მართვაში აქვს გადაცემული და შემოსავლების ზრდის ახალ სტრატეგიაზე განაცხადი არის გაკეთებული და იმის გამო რომ ხშირად 2000 კაციანი დარბაზი საჭირო არ არის ორგანიზატორები კონცერტებს უფრო ნაკლებად ტევად დარბაზებში ატარებენ, რაც ფილარმონიას შესაბამისად შემოსავალს უკარგავს. კარგი, ცოტა გადავინდასოთ დედაქალაქიდან. ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ქუთაისი გახსნის თარიღმა 2020 წლის შემოდგომისთვის გადაიწია. თავდაპირველი პროექტის მიხედვით ბიძინა ივანიშვილის ქართულ ფონდის დაფინანსებით აშენებულ უნივერსიტეტს სტუდენტები 2019 წლის შემოდგომაზე უნდა მიეღო. ქართულ ფონდის პროექტების ხელმძღვანელი ვახტანგ ცაგარელი ჩვენს რეპორტერთან, BMG-ს რეპორტერთან, შოთა ტყეშელაშვილთან აცხადებს, რომ დღეისთვის ადგილზე განხორციელებული ინვესტიციების საერთო მოცულობა დაახლოებით 10 მილიონ ლარს შეადგენს, ხოლო პროექტის საერთო ღირებულება 9 მილიარდ ევროს ურყავს.
რაც მეტი არის ნაკლები და ახალი უნივერსიტეტი 140 ჰექტარის ტერიტორიაზე უნდა იყოს განთავსებული და მაქსიმალური დატვირთვის პირობებში მასში 60,000 სტუდენტი მიიღებს განათლებას. აქვე შედარებისთვის გეტყვით, რომ სტუდენტთა ეს მოცულობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა რაოდენობაზე თითქმის ამჯერ მეტია. მოკლედ, მთავრობამ 13 ნოემბერს გამოცემული დადგენილებით ქუთაისის საუნივერსიტეტო კომპლექსს 59 წლიანი ვადით გადასცა. აი ამ რიონჰესის მიმდებარედ ეს 82 ჰექტარი მიწის ნაკვეთი. ამჟამად ტერიტორიაზე მშენებლობის წინამოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს და ქართულ ფონდი გაისად გაზაფხულზე გეგმავს მშენებლობის დაწყებას. ეს თარიღიც ერთხელ უკვე გადავადდა კიდეც. უნივერსიტეტის პროექტის საზეიმო პრეზენტაცია ჯერ კიდევ 2016 წლის 12 სექტემბერს საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მოხდა. ის სხვა შორის გიორგი კვირიკაშვილმა წარადგინა უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებელი თემურ მოღურლია BMG-სთან ამბობს, რომ პირველ წელს უნივერსიტეტი დაახლოებით 2-3,000 სტუდენტს მიიღებს, ხოლო 60,000 სტუდენტამდე ასვლა ეტაპობრივად წლის განმავლობაში მოხდება. მოვისმინოთ სინქრონი. 60,000 პირველ წელს არც ერთ უნივერსიტეტს არ ყოლია და არც ეყოლება. 60,000 არის ამ უნივერსიტეტის იდეის ავტორისა და სპონსორების სურვილი და მზაობა. ისინი მოწოდებულნი არიან, რომ ხელი შეუწყონ უნივერსიტეტის განვითარებას. გეგმა და მიზანი არის, რომ გაიზარდოს სტუდენტთა რაოდენობა 60,000-მდე. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენს კამპუსში ერთდროულად ამდენი სტუდენტი იყოს. მიუხედავად ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს დაახლოებით 10 წელი დასჭირდა, რომ 3,000-დან 45,000-მდე მიაღწია. მით უმეტეს ეს უნივერსიტეტი არ არის გათვლილი მხოლოდ ქართულ სტუდენტებზე. ეს იქნება რეგიონალური უნივერსიტეტი. მგონია, რომ ჩვენ დაახლოებით იგივე პერიოდში დაახლოებით ისეთივე წარმატების მიღწევა შევძლებთ. თემურ მოღურლია ჩვენთან საუბარში ასევე ბრძანებს, რომ ძირითადი აკადემიური ბირთვის დაკომპლექტება 2019 წელს გახლავთ დაგეგმილი. ჩვენ 2019 წელს ავიყვანთ დაახლოებით 50 პირს. ეს იქნება ძირითადი საორგანიზაციო და აკადემიური პერსონალი. დანარჩენი მოხდება უკვე 2020 წელს. 2020 წელს 100 თანამშრომელზე გაცილებით მეტი ადამიანის აყვანა მოხდება. მოკლედ, რექტორის მოვალეობის შემსრულებლის თქმით, გარკვეულ კონცენტრაციებზე ქართულთან ერთად უცხოური დიპლომის გაცემაც მოხდება. უნივერსიტეტის მთავარი საერთაშორისო პარტნიორი მიუნხენის ტექნოლოგიური უნივერსიტეტია. ქართულ ფონდის ინფორმაციით ისინი ყველაზე მჭიდროდ სწორედ ამ სასწავლებელთან თანამშრომლობენ. ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი კი მილიარდი ევროს მოცულობის პროექტის ნაწილია, რომელიც თბილისის ტექნოლოგიურ ეგრეთ წოდებულ ადრონული თერაპიის ცენტრს და საუნივერსიტეტო ქალაქს აერთიანებს. ქართულ ფონდის ინფორმაციით 500 მილიონი ევროს ღირებულების ადრონული თერაპიის ცენტრის პროექტზე დღეისთვის დაახლოებით 6 მილიონი ლარი გახლავთ დახარჯული. და ვიდრე ქუთაისში ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტის წითელი ლენტი გადაიჭრება, მიხეილ ბატიაშვილმა გუშინ დედაქალაქში ახალი სტუდენტური საცხოვრებლის გახსნა დაანონსა. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის თქმით, თსეუს მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი ევროპული სტანდარტების შესაბამისი სტუდენტური ქალაქი აშენდება და მასში 3,000-ზე მეტი ახალგაზრდა ცხოვრებისა და დასვენებისთვის ყველა აუცილებელი შესაბამისი პირობა შეიქმნება. გამოაცხადეთ პროექტი, რომელიც ეხება 3,000 სტუდენტზე გათვლილი ევროპული სტანდარტების სტუდენტებისთვის შესაბამისი საცხოვრებელი პირობების შექმნას, რომელიც გულისხმობს მათთვის კომფორტული გარემოს შექმნას, როგორც საცხოვრებელი, ისევე სასწავლო, სხვადასხვა სპორტული ინფრასტრუქტურის და ასე რეკრეაციული ზონებით. ამ პროექტზე უფრო ცვლად თათია ჩაფიჩაძე ცოტა მოგვიანებით ისაუბრებს. ამასობაში კი Forbes-მა ყველაზე შემოსავლიანი კომპანიების 10-ს მიადგა და გამოაქვეყნა შესაბამისი განახლებული მონაცემებით და სტატისტიკით. შეხარ ჩემი ბატონი 2018 წლის წინასწარი მონაცემებით შემოსავლის მიხედვით სოფლიოში პირველ ადგილზე ამერიკული სუპერმარკეტების ქსელი Walmart-ია. Walmart-მა 2018 წელს 500 მილიარდი დოლარის შემოსავალს მიიღებს. ეს არის წინასწარი გათვლა და დასაქმებული ყავს 2,300,000 ადამიანი. 2,300,000 ადამიანი უფრო მეტია ვიდრე საქართველოს სამუშაო ძალა, ანუ მთელი შრომისუნარიანი მოსახლეობა მოკლედ.
Walmart-ის წლიური შემოსავალი აღემატება ისეთი ქვეყნების შემოსავალსაც, ანუ თლიანში და პროდუქტს, როგორც იგივე ირლანდია, ავსტრია, ნორვეგია, ჩეხეთი, ისრაელი, პორტუგალია, სხვაებიც. Walmart-ზე მეტი შემოსავალი მსოფლიოში მხოლოდ 24 ქვეყანას აქვს. მეორე ადგილზე ჩინური State Grid-ია, რომელიც ელექტროენერგიის წარმოებით და განაწილებით არის დაკავებული. მესამე მეხუთე ადგილებს უკვე ნავთობისა და გაზის სექტორში მოქმედი კომპანიები იკავებენ. აი შემდეგ უკვე მოდიან საავტომობილო გიგანტები, Volkswagen, Toyota. სხვათა შორის ეკონომისტმა ბესონამ ჩავაძემ გამოაქვეყნა ამ ორ კომპანიაზე საინტერესო ამბავი. Toyota წლიური შემოსავალი არის 265 მილიარდი დოლარი და დასაქმებული ყავს 369,000 ადამიანი. Volkswagen-ის წლიური შემოსავალი 260 მილიარდია და დასაქმებული ყავს 652,000 ადამიანი. ეს პატარა გადახვევა, აი ბოლო ერთ წელიწადში კი ATL-ში შემავალი კომპანიებიდან ყველაზე მეტად მაინც, ანუ 31%, 31%-ით BP, ანუ British Petroleum-ს გაეზარდა შემოსავლები. ამასობაში კიდევ ერთი პროექტის ბედით დაინტერესდა BMG და გამოარკვია, რომ 2016 წელს მაშინდელი ფინანსთა მინისტრის მიერ დაანონსებული ბიზნეს სახლი 2020 წელს გაიხსნება. ამ პროექტის კოორდინატორმა ლარდო ლურსმანაშვილმა BMG-ს განუცხადა ტენდერის საერთო ღირებულება შემცირებულია, რათა უფრო კონკურენტული გახდეს ტენდერი და მეტ კომპანიას მიეცეს საშუალება ჩაერთოს პროცესებში. სარემონტო სამუშაოებისთვის, სამშენებლოსთვისაც ატენდერო თანხა 56 მილიონი ლარის ფარგლებში განისაზღვრა, ყურადღებით მშენებლებს პირველადი თანხა კი 70 მილიონ ლარზე მეტი იყო. რაც შეეხება ამ დრომდე რკინა კონსტრუქციების მშენებლობაზე დახარჯული თანხის მოცულობას, ბიზნეს სახლის პროექტის კოორდინატორის თქმით, ის 14 მილიონ ლარზე მეტია დღის მდგომარეობით. ლურსმანაშვილი ამბობს, რომ სატენდერო დოკუმენტაცია ახლა მზადების პროცესშია და დარწმუნებით თვლის, რომ ეს ნაწილი 2019 წელს დასრულდება, ანუ შესაძლებელი გახდება გამოვლინდეს გამარჯვებული, რომელიც დაკონტრაქტებიდან დაახლოებით 19 თვეში სრულად დაასრულებს აი ამ ბიზნეს სახლის თემას და ამ პროექტთან დაკავშირებით მომზადდა ასევე აგერ ასაც თქვენ უყურებთ კონცეპტუალური დიზაინი, ჩატერდა საინჟინრო საპროექტო სამუშაოები და ამჟამად უკვე რკინა კონსტრუქციის მშენებლობაც მიმდინარეობს. ეკონომიკის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ ფიზიკური კომპონენტი მაგარია, უკვე გადაეცა ინფრასტრუქტურის სამინისტროს, კერძოდ მუნიციპალური განვითარების ფონდს, რის შემდეგაც გამოცხადდა ტენდერი, თუმცა სამწუხაროდ გამარჯვებულის გამოვლენა ვერ მოხერხდა. პროექტის კოორდინატორის განმარტებით, რკინა კონსტრუქციის სამუშაოების პარალელურად უკვე დასრულებულია ასობით სერვისის იდენტიფიცირება, რომელიც ბიზნეს სექტორისთვის იყო საინტერესო და შემუშავებულია სწორედ ბიზნეს სახლის ორგანიზაციული სტრუქტურაც. კიდევ ციტირებ, მოსალოდნელი იქნება ტენდერის გამოცხადება სერვისების შესყიდვასთან დაკავშირებითაც, კერძოდ საკონსულტაციო კომპანიების მომსახურებასთან დაკავშირებით, აგრეთვე პროგრამული უზრუნველყოფის მიზნით იგეგმება IT მომსახურებაზე ტენდერის გამოცხადება. საამას ეკონომიკის სამინისტროშიც აცხადებენ, რომ 2018 წლის ბოლომდე ბიზნეს სახლის პროექტის მართვის კომიტეტი ჩამოყალიბდება, რომელსაც უშუალოდ პრემიერ-მინისტრი უხელმძღვანელებსო. რაც ლადო ლურსმანაშვილის პროექტის მენეჯერის თქმით, კიდევ უფრო გაამარტივებს, გააუმჯობესებს კოორდინაციას სხვა სამინისტროებთან. ჩვენ ველით ამ პროექტის განხორციელებას. კიდე ამბები, საექსპორტო პროდუქციის ათეულში პირველ პოზიციას სპილენძის კონცენტრატი იკავებს, მასზე ევროკავშირის მთელი ექსპორტის თითქმის ნახევარი მოდის. საქართველოში პირველად სიმინდის ზეთის წარმოება იწყება. ქუთაისში ტორპედო სტადიონის წინ არსებულ მშვიდობის მოედანზე მშვიდობის ბურთის მონუმენტი დამონტაჟდება. წარმატებები ქუთაისის ტორპედოს და მის მესვეურებს, ამასობაში კი ეკონომიკური განვითარებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციამ OECD-ზეა საუბარი, საქართველოს მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების სტრატეგიის და შესაბამისი გეგმით განსაზღვრული ღონისძიებები, აგრეთვე ორგანიზაციის მიერ გაწეული რეკომენდაციები განსაკუთრებით წარმატებით შესრულებულად შეაფასა და საქართველო ამ კუთხით სამოდელო წარმატებულ ქვეყნად დაასახელა. აღნიშნული განცხადება ეკონომიკური განვითარებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის წარმომადგენლებმა პარიზში OECD-ს ევრაზიის კვირეულის წლევანდელის 2018-ის ფარგლებში გამართულ გვალმაგიდაზე გააკეთეს, რომელსაც საქართველოს სამთავრობო დელეგაციაც ესწრებოდა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ეკატერინე ნიკაბაძე ხელმძღვანელობდა ამ
დელეგაციას, ქართულ დელეგაციას. ნუ ახლა კი აღარ არის მოდაში, ოცნების მოდაში უფრო სწორად ამ ამბავზე საუბარი, მაგრამ ემან გიორგი კვირიკაშვილს მადლობა ხომ არ უნდა შეუთვალოთ ამ ამბისთვის. ისე. მცირე და საშუალო ბიზნესის კარგად ყოფნამდე კიდევ უამრავი და ბევრია გასაკეთებელი, მაგრამ გიორგი კვირიკაშვილის კაბინეტზე, ვიცი, ქედი ბოჭორიშვილს, ანა კვარაცხელიას, ქუმსიშვილს მე მგონია რომ ამ ნაწილში მადლობა ეკუთვნით. ბევრჯერ მithქვამს და გავიმეორებ. გიორგი კვირიკაშვილს ბევრი ამ ძიმე შეცდომა აქვს დაშვებული, მაგრამ ერთი რამ ცალსახაა. მან ბიზნესთან საუბრის ენა იცოდა. ბიზნესი იყო მშვიდად და შედარებით პროგნოზირებად განრემოში. ნაკლებად იყო კონსპირაციული შეხვედრა გარიგებები და ფაქტია რომ ბევრი ოცნებისეული არაადეკვატური ინიციატივების ფილტრი და შესაბამისად მოწინააღმდეგეც იყო. და კიდევ მის დროს ბიზნეს ნამდვილად ჰქონდა განცდა რომ გადაწყვეტილებები შედარებით მაინც წინასწარ შეთანხმდებოდა მათთან, ანუ ბიზნეს საზოგადოებასთან და არ გახდებოდა საჯარო სიურპრიზი. რაც ამ ბოლო დროს ხშირად ხდება. მოკლედ ასეთია BMG და ჩვენ შესვლას არ ვაპირებთ. კეისარს კეისრისა. საქმიანი დილას კი ანალაპიაშვილი უერთდება. მაინც რა დიდებულად წარგადგინე, ეტყობა ტურინის და იტალიის გავლენა. ანა როგორ ბრძანდები? არაჩო. გილოცავ გიორგობას და წარმატებულ ესერს. ასევე გილოცავ განსაკუთრებით ამ სტუდიაში მყოფ გიორგის და შენი დაბრუნება, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა გიორგებთან ერთად, რომლებიც საკმაოდ უხვად არიან ყოველდღურად საქმიანი დილის სტუდიაში წარმოდგენილი და ეს მხოლოდ კარგი არის. ჩვენ კი ბიზნესი ახლები გვაქვს ტრადიციულად მაყურებლისათვის სტილიდან მომზადებული და რამდენიმე წამში ვიწყებთ. დანიის სამეფომ საქართველოს უსაფრთხო კატეგორიის ქვეყნების სიაში შეიყვანა საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ეს გადაწყვეტილება მიგრაციის სამსახურმა დანიის სამეფოს ეროვნულმა პოლიციამ და ლტოლთა საბჭომ მიიღეს. დანიის მხრიდან მიღებული გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ არის დასტური იმისა, რომ ადამიანის უფლებების დაცვის მხრივ და უსაფრთხოების თვალსაზრისით ქვეყანაში დადებითად არის გარემო შეფასებული პოლიტიკური სტაბილურობა და ეკონომიკური განვითარება, რაც აღიარებულია პარტნიორების მხრიდან. დანიის სამეფოს მხრიდან უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეყვანის შედეგად დანიური მხარე საქართველოს მოქალაქეების განაცხადს თავშესაფრის მოთხოვნის შესახებ შემჭიდროებულ ვადებში განიხილავს და აღარ დააკმაყოფილებს ისეთი ინტენსივობით. იანვარ-ოქტომბერში საქართველოსთან ევროკავშირის ბაზარზე 599 მილიონ 700 დოლარის პროდუქცია გასული, რაც წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ 11%-იანი ზრდის მაჩვენებელია. საექსპორტო პროდუქციის ათეულში პირველ პოზიციას სპილენძის კონცენტრანტი იკავებს. მასზე ევროკავშირის მთელი ექსპორტის თითქმის ნახევარი მოდის, თანხაში კი 253 მილიონი დოლარია. მეორე პოზიციაზე 42 მილიონით მინერალური სასუქებია. მესამეზე ეთილის სპირტი, რომლის საექსპორტო ღირებულებაც 40 მილიონ 400 დოლარს უტოლდება. ევროკავშირში ასევე გავიდა 28 მილიონ 800 დოლარის თხილი და კაკალი, 28 მილიონ 300 დოლარის ნავთობი და ნავთობპროდუქტები, აქ რა თქმა უნდა, რეექსპორტის ჩათვლით, ასევე რეზინის პნევმატური სალტეები და საბურავები 24 მილიონ 600 დოლარის და თითქმის 15.5 მილიონი დოლარის ღვინო, ასევე 13.5 მილიონი დოლარის მინერალური და მტკნარი წყარი და 12 მილიონის ფეროშენადნობები. თითქმის 9 მილიონ დოლარს უტოლდება მსუბუქი მანქანების შემთხვევაში მოცულობა. საექსპორტო ათეული ძირითადად წინა წლის ანალოგიურია, თუმცა გარკვეული ცვლილებები მაინც დაფიქსირდა. მაგალითად, გასულ წელს ამ ჩამონათვალში არ იყო ავტომანქანები. წელს კი ჩამონათვალში არ მოხდა ბიტუმოვანი მინერალებისაგან მიღებული ნედლი ნავთობი და ნედლი ნავთობპროდუქტები. წელს პოზიციები დათმო ასევე თხილის და კაკლის ექსპორტმაც, თუმცა გაზრდილია ღვინის საექსპორტო შემოსავალი. საპარტნიორო ფონდის და კომპანია ქარვა კოლხურის ერთობლივი პროექტით საქართველოში პირველად სიმინდის ზეთის და კომბინირებული საკვების უნარჩვენო წარმოება იწყება. ქართული სიმინდის ზეთი ქარვა ადგილობრივ ბაზარზე 2019 წლიდან გამოჩნდება და პროექტის საინვესტიციო ღირებულება ამისათვის 3 მილიონი დოლარია. ფონდის ცნობით სამეგრელოში ხობში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სიმინდის მარცვლის გადამამუშავებელი ზეთის მიმღები და კომბინირებული საკვების მწარმოებელი ქარხანა უკვე აშენდა. საწარმოში კი დღეში
70 ტონა სიმინდის მარცვლის გადამუშავებას შეძლებენ. სრული წარმატების შემთხვევაში კი 100 ტონა სიმინდის ზეთს გამოუშვებენ თვეში და ზეთის წარმოება ადგილობრივი ნედლეულით მოხდება. ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ საღოლაშენში ხილის გადამამუშავებელი ახალი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საწარმო ხილის ქაღალდის კომპანია სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით ჯამურად 1,13,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 405,000 ლარი გრანტი იყო, ხოლო 507,000 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. საწარმოს დღიურად 10 ტონა ნედლეულის გადამუშავება შეუძლია. ნუგბარმაკი კონცენტრირებული ყურძნის წვენის წარმოება დაიწყო. ამისთვის კომპანიამ სიღნაღში სოფელ საქობოში ახალი საწარმო გააკეთა, რაშიც 500,000 ლარის ინვესტიცია ჩაიდო. კომპანიის დამფუძნებელი ბიძინა BMG-სთან ამბობს, რომ წელს 350 ტონა რქაწითელის ჯიშის ყურძენი ჩაიბარეს და გადაამუშავეს, საიდანაც 65 ტონა კონცენტრირებული წვენი დაამზადეს. მისივე თქმით, მომავალ წელს 120 ტონა კონცენტრირებული წვენის გაკეთებას გეგმავენ და ექსპორტზეც გაიტანენ. სატრანსპორტო ლოჯისტიკური კომპანია QNPlus ნაგელი საქართველოს ბაზარს სწავლობს. კომპანია ქვეყანაში შემოსვლას 2019 წლის მეორე ნახევარში განიხილავს. სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები შვეიცარიული კომპანიის წარმომადგენლებმა ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან შეხვედრაზეც განიხილეს. QNPlus ნაგელს გააჩნია 1300-მდე წარმომადგენლობა 100 ქვეყანაში ჯამში და დასაქმებული ხავს მთლიანობაში დაახლოებით 97,000 თანამშრომელი. კომპანიის წლიური შემოსავალი კი 2017 წელს 18,590,000 შვეიცარული ფრანკი იყო. ზღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ უსაფრთხოების ზღვების გამოუყენებლობის 9 თვეში შინაგან საქმეთა სამინისტრომ 89,890 ფაქტი აღრიცხა. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით, თუ კი ასეთი ფაქტი ფიქსირდება, ან უსაფრთხოების ზღვებს არ იყენებენ ზღოლი ან მის გვერდით მჯდომი მგზავრი, მაშინ 40 ლარის ოდენობით დაჯარიმებას ითვალისწინებს ეს დარღვევა. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისათვის იანვარ-სექტემბრის მდგომარეობით 89,890 მძღოლია დაჯარიმებული, რომელთა რიცხვში შეიძლება იყვნენ ისეთებიც, რომელთაც ჯარიმის გადაუხდელობისათვის საურავით დაეკისრათ. პირველადი ჯარიმის ოდენობით თუ ვიმსჯელებთ, ამ წლის 9 თვეში ბიუჯეტში საჯარიმო სანქციებიდან მინიმუმ 3,5 მილიონი ლარია შესული. საპატრულო პოლიციის მიერ ბოლო 3 თვეში საკმაოდ დიდი მოცულობის ჯარიმებია ჯამში გამოწერილი, მათ შორის უსაფრთხოების ზღვების გამოუყენებლობისათვის ივლისში 14,323, აგვისტოში 15,598, სექტემბერში კი 14,829 მძღოლია დაჯარიმებული. შინაგან საქმეთა სამინისტრომმა იანვარ-სექტემბერში ტექნიკური ინსპექტირების გაუბრალობის გამო ჯამში 8,265 მოქალაქე დააჯარიმა. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისათვის სამართალდარღვევების რაოდენობა ბოლო 3 თვის განმავლობაში განსაკუთრებით მომატებულია. ივლისში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ მიმართულებით 1650 პირი დააჯარიმა, აგვისტოში კი 1771-მდე გაიზარდა ეს რიცხვი. სექტემბერში მათი ოდენობა 1838 იყო. პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ძალაში შესვლის პირველივე თვეს, ანუ იანვარში 578 სამართალდარღვევა გამოვლინდა. თებერვალში ეს მაჩვენებელი 901-მდე გაიზარდა, მარტში დაჯარიმებულთა რაოდენობა იყო 506, aprilში 363, მაისში 349, 309 და 1650 ივნისსა და ივლისში შესაბამისად, აგვისტოსა და სექტემბერში კი 1771 და 1838 შემთხვევებია დაფიქსირებული. ცხეთისათვის სივრცით ტერიტორიული განვითარების მართვის სტრატეგია მომზადდება. დოკუმენტაციის შემუშავებისათვის საპროექტო მომსახურების შესყიდვაზე მუნიციპალური განვითარების ფონდმა 1,800,000-იანი ტენდერი გამოაცხადა. გამარჯვებულმა კომპანიამ დოკუმენტაცია ხელშეკრულების გაფორმებიდან 270 დღეში უნდა მოამზადოს. მოხდება ქალაქ მცხეთის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავება, მცხეთის ტერიტორიების განაშენიანების რეგულირების გეგმის შემუშავება და ასევე ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესების დადგენა. ამავე დოკუმენტით დადგენილი უნდა იყოს ქალაქთმშენებლობის კადასტრის შემუშავებაც. იუნესკომ მცხეთა მსოფლიო მემკვიდრეობის ძირითად ნუსხაში დააბრუნა და მცხეთაში მშენებლობის პროცესი ძალიან გართულებულია, შესაბამისად ახალი დოკუმენტაციის შემუშავება სწორედ ამ გარემოებებიდან გამომდინარე გახდა აუცილებელი.
ქუთაისში კი ტორპედო სტადიონის წინ არსებულ მშვიდობის მოედანზე მშვიდობის ბურთის მონუმენტი დამონტაჟდება. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით ბურთის სიმაღლე 2.5 მეტრი იქნება, რომელიც მოქანდაკე გიორგი კიკვიძემ დაამზადა. მისივე ინფორმაციით მონუმენტი მზადაა, თუმცა მისი დადგმისთვის კარგ ამინდებს ელოდებიან. მშვიდობის ბურთის მონუმენტი მოქალაქე ბისიკ ადამიანის ინიციატივაა, რომელიც მის დადგმას 2017 წლიდან ითხოვდა. ქუთაისის მერიაში ამაზე განმარტავენ, რომ მშვიდობის ბურთის მონუმენტის დამზადებისათვის მერიამ ბიუჯეტიდან დახარჯა 16500 ლარი. ქუთაისის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის სპეციალისტი დავით სინაურიძე აღნიშნავს, რომ მშვიდობის ბურთის მონუმენტი ქუთაისისათვის მშვიდობის სიმბოლო იქნება, ამიტომ ბურთზე სიტყვა მშვიდობა სხვადასხვა ენაზე დაიწერება. ქუთაისიდან კახეთისაკენ ვინაცვლებთ. M-კვადრატი უძრავი ქონება მთელავში ახალი სასტუმროს პროექტის კონცეფცია წარადგინა. სასტუმროს აშენება ძველი და ამჯერად უფუნქციო ინტურისტების ტერიტორიაზე იგეგმება. ადგილზე კი ამ დროისათვის შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს. მაკეტში, რომელიც კომპანიამ წარმოადგინა, შენარჩუნებულია ვახმახიშვილების ციხის კონცეფცია. სასტუმროში 130 ნომერი იქნება, განსაკუთრებული ინტერიერით და ხედებით მოწყობილი. პროექტის სრული საინვესტიციო ღირებულება კი 40 მილიონი ლარია. მშენებლობისათვის 140-მდე და ოპერირებისათვის 150-ზე მეტი ადგილობრივის დასაქმებაა დაგეგმილი. პროექტი 2021 წლის პირველ კვარტალში უნდა დასრულდეს. 2019 წელს მაღლივის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი სტუდენტური ქალაქის მშენებლობა დაიგეგმა. სამინისტროში ამბობენ, რომ პროექტს სრულად კერძო სექტორი განახორციელებს და ის 3000 სტუდენტზე იქნება გათვლილი. როდიდან დაიწყება სამუშაოები და ვის ექნება სტუდქალაქში ცხოვრების შესაძლებლობა, ამას თათია ჩაფიჩაძე არკვევდა და ირაკლი ხიზანიშვილთან ერთად მოგვიმზადა სიუჟეტი. თესეუს მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი ევროპული სტანდარტების შესაბამისი სტუდენტური ქალაქის აშენება იგეგმება. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, სტუდქალაქი 3000 სტუდენტზე იქნება გათვლილი, მშენებლობა კი 2019 წელს დაიწყება. როგორც განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, სტუდქალაქში ახალგაზრდების ცხოვრებისა და დასვენებისთვის ყველა აუცილებელი პირობა შეიქმნება. პროექტში გათვალისწინებულია როგორც საერთო და ინდივიდუალური ოთახები, ასევე ცენტრალური და საერთო სამზარეულოები, რეკრეაციული და სოციალური სივრცეები, ბიბლიოთეკები, სპორტული დარბაზები, აუზები და მულტიპროფილური გარემოედნები. კამპუსზე ყოლება 24 საათიანი დაცვისა და დასუფთავების სამსახურები. ვფიქრობთ, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელიც 3000 სტუდენტისთვის არის გათვლილი, მაგრამ გაგრძელდება შემდეგი ნაბიჯები, რომელიც შეეხება ასე, რომ კიდევ უფრო მეტ სტუდენტებს შეძლოს ანალოგიურ კომფორტულ გარემოში ცხოვრება. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ხორციელდება სახელმწიფოს და კერძო ბიზნესის მონაწილეობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აქ კერძო სექტორი განახორციელებს ინვესტიციას და ვფიქრობთ, რომ ესეც იქნება კიდევ ერთი მაგალითი უმაღლეს განათლების სფეროში სახელმწიფო და კერძო სექტორი წარმატებით როგორ ახორციელებს ერთობლივ პროექტებს. სტუდენტური ქალაქის მშენებლობისთვის ადგილს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი თესეუს მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე გამოყოფს. აღსანიშნავია, რომ 3000 სტუდენტზე გათვლილი საერთო საცხოვრებლით და სტუდენტებისთვის საჭირო მრავალი სერვისით არა მხოლოდ თესეუს, არამედ სხვა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების სტუდენტებიც ისარგებლებენ. ეს უნდა იყოს ევროპული დონის საერთო საცხოვრებელი, სადაც არის გათვალისწინებული არა მხოლოდ თანამედროვე სასწავლო და რეკრეაციული ზონა არის, თავისი სპორტული ზონა არის და ყველაფერი უნდა იყოს ერთ სივრცეში მოქცეული და ერთი გადახდის პრინციპის უნდა იყოს და ეს გადასახადი არ უნდა იყოს მაღალი, იმიტომ რომ ზრუნავთ იმაზე, რომ ესე ვთქვათ, სოციალური პროექტის გამოვიდეს ერთგვარად. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ხორციელდება ეს პროექტი მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე. ლოკაციურად ძალიან კარგი ადგილი არის და ხელშეუწყობს, რა თქმა უნდა, ეს არა მხოლოდ ადგილობრივ სტუდენტებს, არამედ ინტერნაციონალიზაციის პროექტებსაც. ამ დროისთვის თბილისში სტუდენტებისთვის გათვლილი ორი საერთო საცხოვრებელია, რომელიც ჯამურად 570 სტუდენტს იტევს. ხშირად რეგიონიდან ჩამოსული სტუდენტები განსაკუთრებით აწყდებიან სწორედ იმ რიგ პრობლემებს, რის გამოც სრულფასოვანი განათლების მიღება ძალიან რთული ხდება. აქედან გამომდინარე, მე ამჟამად ვცხოვრობ ლისის სტუდენტურ საცხოვრებელში და შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წინგადადგმული ნაბიჯი ჩვენი ხელშეწყობისთვის. ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო მეტად ვიყოთ კონცენტრირებულები საკუთარი საქმის კეთებაზე. 3000 სტუდენტზე გათვლილი პროექტი რამდენიმე ეტაპად განხორციელდება. ძირითადი სამუშაოები კი ერთწლიან პერიოდში უნდა დასრულდეს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი დღეს საქართველოში ძირითადად შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით მოსალოდნელი აღრუგლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოში უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იწვიმებს. მაღალმთაში უკვე თოვს. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. სოხუმში წვიმა იქნებოდა 13 გრადუსი, ბათუმში ასევე წვიმა, ნავარაუდები და 14 გრადუსი, ხოკულეთში წიწვიმებს და აქ 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქუთაისში 12 და ზუგდიდში ასევე 13 გრადუსი დაფიქსირდება. აქაც წვიმს. ოზურგეთში 14 გრადუსი იქნება, ონში 7 და გორში 11 გრადუსი. ცხინვალში 10 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ყველა ჩამოთვლილ ქალაქში იწვიმებს. მარნეულში სამაგიეროდ დილის საათებში იქნება მხოლოდ ნალექი და 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავში 13 გრადუსი იქნება და აქაც მხოლოდ დილით წვიმას ელოდებიან. ახალციხეში იწვიმებს და 7 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში მოთოვს, ახალქალაქშიც და ორივე შემთხვევაში 2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. სტეფანწმიდაში 3 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც თოვლია მოსალოდნელი. თელავში 13 გრადუსი იქნება, დილით წვიმა. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დილით იწვიმებს კიდეც, დღის მეორე ნახევრიდან დრო გამოშვებით ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი დაუბერავს და მაქსიმუმ 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ასე ამინდი გველოდება გიორგობა დღეს თბილისსა და მთელ დანარჩენ საქართველოში. მადლობა ანას, ეს ანა ლაპიაშვილი იყო, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ორთავე გილოცავთ ყველას გიორგობას და ეს არის მრავალს. მოდი ვნახოთ გიორგობა დღეს საქმიანებმა და მთელი BNG-ს გუნდმა რა, ასე ვთქვათ, როგორი საქმიანი დილა მოამზადეთ, სპიკერებით, თემებით და ამბებით. შემდეგ მცირედი სარეკლამო პაუზა და უკვე გავხსნით 23 ნოემბრის გიორგობის საქმიანი დილის ეთერსაც. 23 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ მიხეილ მესტურიშვილი, ანა ცხადაძე, ლევან გომშიაშვილი, ეთომერებაშვილი, ქეთევან ციხელაშვილი, ბახტანგ დემურია, დერიკო სუხიაშვილი და ეგნატე შამუგია. დილა საქმიანია TV პირველზე. დღეს კომპანია ჯეომულჩი უნდა გაგაცნოთ, თან ხვდებით, რომ დაბინძურებულ ჰაერს ვსუქავთ, თუმცა ჰაერზე დღეს არ უნდა ვისაუბროთ. დღევანდელი თემა მულჩია, რომელიც სხვა სასიკეთო თვისებებთან ერთად ჰაერში მტვრის კონცენტრაციას ამცირებს. ნინო ლონგურაშვილი არგავდა მულჩის ნიშან-თვისებებს და შეტევს ახლა ჩვენს გაგვიზიარებს. ეს მულჩია. ბევრს მისი გაცნობა ახლა მოუწევს. და რა არის მულჩი? ეს ორგანული პროდუქტია, რომელიც მაგარი და რბილ-მერქნიანი მცენარეების შესაბამისი ტექნოლოგიით მსხვილ და წვრილ ფრაქციებად დაქუცმაცებით მიიღება. და რაში გვჭირდება ან სად გამოიყენება მულჩი? როგორც სოფლის მეურნეობაში, ასევე დეკორატიული მცენარეების, ეზოების, ბაღებისა და ზოგადად ლანდშაფტის დიზაინის გაკეთილშობილებისა და მოვლისათვის. მულჩი მძლავრი იარაღია ეკოლოგიური გარემოს დაბინძურების წინააღმდეგ ბრძოლაში. გაინტერესებთ, რატომ გიყვებით მულჩზე? ჯეომულჩი გვინდა გაგაცნოთ. ქართული კომპანია, რომელიც ბაზარზე 2014 წლიდან ფუნქციონირებს. კომპანიის დაარსებას მარტივი იდეა უძღოდა წინ. იდეის სულის ჩამდგმელების მხრიდან მულჩით დაინტერესება ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა, სადაც მულჩის გამოყენების 100-წლოვანი ისტორია აქვს. საქართველოში დაბრუნებისთანავე კი კომპანია ჯეომულჩი დაარსდა და დაიწყო საქართველოსთვის ინოვაციური პროდუქტის მულჩის წარმოება. ქართულ მულჩს ბევრი უპირატესობა აქვს. მისით დაფარული ნიადაგი და ნარგავები დაცულია გადარეცხვისაგან, გამოფიტვისაგან, გადახურებისაგან, ყინვისგან, ანუ ფესტვა სისტემა დაცულია. მუჩირების შემდგომ ნიადაგიდან 40-60%-ით მცირდება წყლის აორთქლება, რაც ამცირებს მორწყვის ინტენსივობას. დროთა განმავლობაში მულჩის ქვედაფენა გარდაიქმნება ბიოლოგიურად აქტიურ საკვებად მცენარისათვის. და ბოლოს, თუ მაინც გინდათ დასვათ კითხვა, რატომ ავირჩიოთ მულჩი? იმიტომ რომ მას აქვს ბუნებრივი ხისფერი, ასევე წითელი, ყავისფერი, შავი და ამასთან ხის ფაქტურაც. არ აქვს მტვერი და წვიმის შემდეგ არ ტალახდება. უფრო მოსახერხებელია ვიდრე ქვიშა ან მიწა. ხელს უშლის არასასურველი ბალახის გავრცელებას და არის ლამაზი. ასევე ჯანმრთელი პროდუქტი.
მოგეთ, ჯეომულჩის შესახებ კიდევ მეტი თუ გაინტერესებთ, ახლა სტუმრებთან ერთად ჩვენ საუბარს უნდა მოусმინოთ. მას მისლობთ მიხეილ მესტვირიშვილს, შეპასე ჯეომულჩის დამფუძნებელს და მასთან ერთად ანა ცხადაძეს, შეპასე ჯეომულჩის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში, ბატონო მიხეილ, თქვენგან მაინტერესებს, რატომ გადაწყვეტეთ საქართველოში მულჩის გაკეთება, რას წარმოადგენს ის და საერთოდ გაგიჩნდათ იდეა? დიდი ხანი მოგესალმებით პატრიცემოდელო მაყურებლებო მოგესალმებით და კიდევ პირველ რიგში დღევანდელ დღეს ღმერთი პარაბეს სრულიად საქართველოს და ქართულ ხალხს. მულჩის აქ ჩამოტანის იდეა წამოვიდა ამერიკიდან. 99 წლიდან ცხოვრობ ამერიკის შეერთებულ შტატებში და მომიწია ძალიან ბევრ შტატში მოგზაურობა, ესე რომ ვთქვათ, მოღვაწეობა. სადაც ყურადღება მიიქცია თვითონ ამ პროდუქტმა, როგორც ჩემი სპეციალობა საქართველოსთან ვეტერინარი ვარ, ახლოსა ვარ ბიოლოგიასთან და ყოველთვის იყო ჩემი რაღაც მეორე ჰობი რა, რომ აი მცენარეებთან ურთიერთობა და ყურადღება მიიქცია რამდენადაც ის ულამაზესი არის დეკორაციებში, ნაცხოვრები ვარ სან-ფრანცისკოში, რომელიც ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქია, ესე რომ პირველი ულამაზესი ქალაქი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაიამში, ლოს-ანჯელესში, ნიუ-იორკში, სადაც თვითონ ეს მულჩი როგორც დეკორაციაში ყველა ფერის ნამიზე გამოიყენება, ყველგან არის აბსოლუტურად, რომ ამას აქვს როგორც ის დადებითი თვისებები, ასევე ის, რომ ის ჰაერის შეწონილი ნაწილაკების ფაქტიურად როგორც მტვერსასუთისე წარმოადგენს, ასევე ხელს უწყობს კი არა, ხელს უშლის ნიადაგში მიმდინარე პროცესების შედეგად იმ აზოტის ოქსიდების და იმ მომწავლებელი გაზების შებოჭვას და ჰაერში არამოსვლას და ამით ამცირებს ფაქტიურად ამ შხამების და ჰაერის მოწამვლას. საქართველოსთვის რატო იყო საინტერესო? რატომ გადაწყვეტეთ, რომ საქართველოში შეიძლებოდა ეს ყოფილიყო მოთხოვნადი პროდუქტი და ამით ბიზნესი გეკეთებინა? საქართველოში რამდენჯერმე ჩამოვედი, ეს იყო პირველად 2007 წელს, მერე იყო 2009 წელს და აქ საერთოდ ეს არაცნობადი პროდუქტი იყო რა, რამდენადაც ნახე და რამდენადაც მისი თვისებებიდან გამომდინარე, რამდენადაც ყველა ქართველი ადამიანი ბოლოს ფიქრობს, რომ საქართველოში წამოვიდეს რაღაც კარგით, შევისწავლე ძირფესვიანად იქ ამისი ტექნოლოგიები, ის ყველაფერი დადებითი სიკეთეები, რაც შეუძლია ამას, მაგალითად იგივე ჩვენ საქართველოში კეთილი გავლენა იქონიოს როგორც ნიადაგზე, ასევე მცენარეებზე, ასევე ჰაერზე და გადავწყვიტე, რომ ეს ტექნოლოგია ჩემს ორ პარტნიორთან ერთად წამომეყო და მე ფუძნებინა კომპანია, რომელიც ამ ბრენდის ამ პროდუქტის განვითარებას ხელს შეუწყობდა. ესე ჩამოვიდეთ საქართველოში იცნობდნენ მას საერთოდ? საქართველოში იცნობდნენ აი სოფლის მეურნეობის კათედრის დონეზე აკადემიაში ერთეულებმა გაგებული ქონათ კი არა იცოდნენ, მაგრამ ძალიან რთული იყო ამისი ადამიანებმა მიიტანა და საკმაოდ დიდი ძალისხმევა დამჭირდა რომ რამდენად არიან ინფორმირებულები და რამდენად მოთხოვნადი პროდუქტი არის? აი 2014 წლიდან დავაფუძნე და 2014 წელს ძალიან ბევრი შეხვედრები მაქვს სოფლის მეურნეობის წარმომადგენლებთან და მეცნიერებთან. მქონდა ყოველთვის კონსულტაციები იმათთან და იმიტომ რომ ამერიკის მიწები განსხვავდება საქართველოს მიწებისაგან, ყოველთვის ვცდილობდი რომ მაგალითად კოლორადოს კვლევებზე შემესწავლებინა შტატის ან ჩრდილო კალიფორნიის კვლევებზე დამეფუძნებინა თქვა შედარებები, იმიტომ რომ მათი ჰავა კი საქართველოს აგავს და ამიტომ ეს ყველა კვლევა აბსოლუტურად ითქმის, რაც შესწავლილი მაქვს, რომლითაც მე ვხემძღვანელობ, შესწავლილი მაქვს იმ შტატებით, რომლებიც საქართველოს პირობებს დაახლოებით ეთანაბრება, შეესაბამება. მქონდა ურთიერთობა. ჩვენ საქმე გვაქვს სასუქთან ერთის მხრივ თუ და მეორეს მხრივ დეკორატიულ დანიშნულების მქონე პროდუქტთან. აი თუ შეიძლება რომ ვცდილობ რომ მაქსიმალურად თვითონ მულჩი არა ინგლისური წარმოდგა ნიშნავს ღია ზედაპირის გადაფარვას, მულჩირება ამას ნიშნავს რა. გადაფარვა შეიძლება მოხდეს როგორც ორგანული პროდუქტით, ასევე შეიძლება მოხდეს არაორგანული. მაგალითად არაორგანული მულჩის, აი მაგალითად შეიძლება იყოს იგივე პემზას რო ეძახიან, ან ხრეშს რო ეძახიან, აი ხრეშის მსხვილი ნაწილი აქვს, ეს არის ვულკანური წარმოშობის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ორგანული წარმოშობის მულჩა, რომელიც მერქნისაგან მზადდება, ესეთი წვრილი ნაფოტებად იშლება ესე ფაქტიურად და
ამით ხდება ამ ნიადაგის გადაფარვა. ნიადაგის გადაფარვა ამ მომენტში ეს თვითონ სასუქს არ წარმოადგენს, მაგრამ ჩვენ შევიტანეთ ახალი ტექნოლოგია დამუშავების პროცესში ვამდიდრებთ ორგანული სასუქით, ორგანიკა ქვია, ესეც საქართველოს აწარმოებს, რომელიც ამ პროცესს, რაც ამან უნდა გამოიწვიოს რა და ასრულებს არა მარტო ზედაპირის გადაფარვის იმას, არამედ ქვედა ზედაპირი, რომელიც წვიმის შედეგად წვრილი ნაწილაკები ჩაედინება და პირველივე იწყებს ამ ორგანიკის საშუალებით პროცესს პირველივე თვის განმავლობაში და 6 თვის 1 წლის თავზე უკვე რო გადაკეთავთ ამ მურს, ხო, უკვე დაინახავთ, რომ ნიადაგთან ურთიერთობის ეს პროცესი არის სულ სხვანაირი. Რამდენი ხანი შეიძლება რომ ერთი თქვათ მოპირკეთებით რაღაც გარკვეული ტერიტორიის ეს გაძლოს და რამდენი ხანში ერთხელ შეიცვალოს. ეს დაახლოებით 3-4 წელი იმის დამიხედვით როგორი მერქნისაგან არის დამზადებული. თუ მაგარი მერქანი არის, მაგალითად როგორც არის თქვათ მუხა წიფელი უფრო დიდი ხანი ძლებს. თუ არის მაგალითად როგორც ალვის ხე, რომელიც უფრო ადვილად იშლება, უფრო ნაკლები ხანი ძლებს. საერთოდ ესე არის, აი კვლევებში არის, რომ 3-4-5 წელი და ზევით ძლებს. მაგრამ რა არის იცით, როცა ხდება თქვათ 5 წლის შემდეგ თავიდან ამისი გადაფარვა, ჯობია რომ ეს 5 წელი თქვათ პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე წელს გაყვეთ, მცირე რაოდენობით მოხდეს შევსებები და გადაფარვები რა. და რაღაც გარკვეულ პერიოდში უკვე მივახცებთ იმ დროს, როცა შეიძლება გაჩერება და მე უკვე შეიძლება 5 წელიწადში ერთხელ რაღაცა ის მოხდეს. გრძელვადიანი პროექტი არის გესმით და გრძელვადიანი საკეთილდღეო თვისებები აქვს რა ამას როგორც ნიადაგთან ასევე გარემოსთან და ჰაერთან. თედათ ვინ არის დაინტერესებული დღეს თქვენი ბაზარი ვისთვის არის? ანუ ვინ არის თქვენი აუდიტორია ამ შემთხვევაში? ანუ მომხმარებელი. დიახ. ძირითადად ისეთ კერძო პირები, თქვათ, ვისაც თავისი ლანდშაფტის კეთილმოწყობა უნდა ეზოს და ასე შემდეგ. ყველაზე მსხვილი არის ბატონი ივანიშვილი, რომელსაც ურეკი რეზიდენსისთვის მიაქვს ხეები, რომელიც ირგვება და ნებისმიერი ახალი მცენარე, რომელიც ანუ ბიძინა ივანიშვილი აქტიურად იყენებს მულჩს. დიახ, იყენებს მულჩს, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო მივიდნენ იმ კონდიციამდე, რომ ეს ის პროდუქტია, რომელიც ძალიან ბევრ პრობლემას უხსნის რეალურად. ანუ თუ კი სტატისტიკა გვაქვს ჩვენ ასეთი, მერია რომ არ გავს ახალ მცენარეებს, ხო? აქედან მინიმუმ 50% ხმება. და არსებულიც უკვე იმ სიტუაციაშია, რომ ხმობას განიცდის და ეს დაავადყოფებული მცენარეები კიდევ უფრო ბევრს აავადებს რეალურად, რომელიც უნდა მოიჭრას და ზუსტად ეს რომ იჭრება ეს მცენარეები სანიტარული ჭრებისთვის არის, ეს არის ხეებისათვის თუ პატარა თქვა ყველანაირი ტიპის მცენარეებისათვის. ერთადერთი სარეველას ეშინია მულჩის, იმიტომ რომ ბლოკავს სარეველას, თავისი სპეციფიკა აქვს, როდესაც მულჩით მუშავდება ნიადაგი, უბრალოდ ასე მივიდეთ და დავყაროთ, ასე არ ხდება. ჯერ უნდა დამუშავდეს ნიადაგი, გაშრეს მზის ქვეშ, გარკვეული პერიოდის მერე მოეყაროს, დაინამოს, რომ მივიღოთ ის შედეგი, რაც უნდა მოგვცეს ამ პროდუქტმა, ხო? და ნუ შესაბამისად, ანუ ეს საუბრობდით ურეკი რეზიდენსზე, ჩვენ ერთადერთი მსხვილი, მოდი ასე ვთქვათ, მომხმარებელი არის ჩვენი. მაგრამ ეხლა იმედია საზოგადოება ცოტა მეც გაიგებს, იმიტომ რომ დეკორატიული და ლანდშაფტური მიმართულებით საქართველოს ლანდშაფტური მიმართულებით ჩვენ მუშაობთ, ანუ 3 წელია 20-ზე მეტი ბაგაბაღი დიახ ტერიტორია გვაქვს კეთილმოწყობილი, მურჩირებით ძალიან აპრობირებულია საზღვარგარეთ ევროპის და ამერიკაში. ანუ საბავშვო სათამაშო მოედნებზეა აპრობირებული, იმიტომ რომ ეს რა ქვია, ბუნებრივი პროდუქტია, ხო, ბავშვი წაიქცეს, არც ტალახდება, მალე შრებაზე და არც ზიანდება ბავშვი წაქცევის დროს. ამიტომ საბავშვო ბაღებში ძალიან მისაღებია და ახლაც ძალიან მოკლე კითხვები მაქვს 2 წელი. ერთი, მე მიხარია რომ მიიღეთ მონაწილეობა ბიზნეს დაჯილდოების ამ კონკურსში, იმიტომ რომ შევძალი რომ გამეცნო თქვენი პროდუქტი და თქვენი თავი TBC ბანკის დახმარებით, მაგრამ თქვენ რატომ გააწყვიათ რომ ბიზნეს დაჯილდოებაში ჩართულიყავით და გამარჯვების შემთხვევაში რომელი ჯილდო არის თქვენთვის ყველაზე სასურველი? დიახ. ჩვენ შაშანაც
ვიღებდით მონაწილეობას, მაშინ არ ვიყავი ამ გუნდის წევრი. თუმცა მაშინ სხვა მიმართულებით იღებდნენ მონაწილეობას და შედეგი არ ქონია. წელს გადავწყვიტეთ დაამატეს ბიზნესის დადებითი გავლენისთვის TBC ბანკმა და ზუსტად ჩვენი სფერო იყო, ჩვენი და ამიტომ ფინალისტებშიც აღმოჩნდით. ფინალისტებშიც აღმოჩნდით და თუ კი გავიმარჯვებთ, ალბათ ბრენდ სტრატეგიას ავირჩევთ, სავარაუდოდ ასე ვფიქრობთ, იმიტომ რომ სჭირდება ჩვენ პროდუქტს, ასე ვთქვათ, ბრენდირება და პიარი და საზოგადოების ციფრული სტრატეგია. ღრმავდებიან ამის გავლენას, რა თვისებების მატარებელია, იმიტომ რომ ეხლა გქონდა პარლამენტის ბოდიში გადაწყვეტინეთ პარლამენტის ბიუროზე ვიყავით მიწვეულები და ჰაერის გამოჯამრთელებას თბილისში ხო პრობლემა არის ეს ჰაერი მით უმეტეს ეს სულ გამონაბალქვი, სულ მტვერი და უბედურება ზაფხულში განსაკუთრებით. და ესეთი თვისება აქვს იმის გარდა რაც ნიადაგს უხდება და მცენარეებს უხდება ხო მულჩის თვისება არის ესეთი ბრიტიშ კოლუმბიის კანადის უნივერსიტეტის ორწლიანი კვლევები ჩაატარეს მსოფლიო გლობალური დათბობის და დაბინძურების მთავარმა ინსტრუქტორმა იმისი კურატორობით უხდა ორწლიანი და ესეთი დაწყვეტა დადეს რომ 28%-მდე შეუძლია მულჩს დაწიოს ამ აზოტის ოქსიდების და მტვრის ნაწილაკების რაოდენობა. წარმოგიდგენთ ყველა კვადრატული მეტრი სადაც იქნება საქართველოს რომ ის არის ბრძოლა ჰაერის გამოჯამრთელებისთვის პატარა მინი ქარხანა რომელიც აკეთებს ჰაერის ფილტრაციას და ასევე ნიადაგს აჯამრთელებს ამაზე მეტი და ამაზე მეტი გავლენა მე არ ვიცი არაჩვეულებრივია თან სხვა ფერის როცა შეიძლება იყოს გამოყენება საჭირო არის აუცილებლად ამის მოვლა რაც დრო გადის მოვლა პატრონობა მცირდება და შედეგი იზრდება ბატონ მიხეილ, ანა, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. მე წარმატებებს გისურვებთ და იმედია თქვენი გამარჯვების წარმატების მომსწრე გავხდებით TBC-ის დაჯილდოებაზე. მიხეილ მესტვირიშვილი, კომპანია ჯეომულჩის დამფუძნებელი და ანა ცხადაძე ამავე კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი სტუმრობდნენ. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, როგორც კი სტუმრებს გავაცილებთ. დოლართან და ევროსთან მიმართებაში ლარის გაუფასურობის გავლენით სააფთიაქო ქსელებში მედიკამენტების ნაწილი მხოლოდ 5-7%-ით არის გაძვირებული. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ქობულეთში მდინარე აჭყვას კალაპოტის რეაბილიტაციას იწყებს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია ბინის გაქირავების 5%-იანი გადასახადის გაუქმებას მხარდაჭერას უცხადებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გონეტაძე ეგრეთ წოდებული სასხების განულების აქციას იწონებს და ამბობს, რომ ეს ინიციატივა ბმაშია პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოსთან და იმ პრინციპებთან, რომელიც 1 იანვრიდან სრულად ამოქმედება. ის ფიქრობს, რომ დადებითად უნდა იმოქმედოს ამ ინიციატივამ ეკონომიკურ ზრდაზე და ჩრდილოვანი ეკონომიკის შემცირებაზე. თავად ბანკირს დეპუტატებმა კითხეს, რატომ მონაწილეობს ეროვნული ბანკი ქართულ ფონდის წინასაარჩევნო აქციაში. კობა გონეტაძე კი აღნიშნავს, რომ მას მხოლოდ კონსულტანტი ფუნქცია და მოვალეობა აქვს ამ დროისათვის. ეროვნული ბანკის როლი ამ შემთხვევაში იყო და არის ორ ბიზნეს სუბიექტ შორის დადებულ გარიგებასთან დაკავშირებით გარკვეულწილად კონსულტანტის როლის თამაში. რადგანაც თუ ეს გარიგება და როდესაც ეს გარიგება გახორციელდება, ეს წარმართული იყოს ხარვეზების გარეშე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ეროვნული ბანკის ორგანული კანონის, ეროვნული ბანკის შესახებ ორგანული კანონის თანახმად, ეს არის მუხლი 51, საქართველოს ეროვნული ბანკი არის ფისკალური აგენტი და მას აქვს კიდევაც ის ვალდებულება, რომ თავისი კომპეტენციის ფარგლებში ისევ და ისევ მოგეხსენებათ, რომ ამასთან დაკავშირებით ინიციატორი იყო მთავრობა და შემდეგ უკვე გარიგება ხდება ორ კერძო სამართლის სუბიექტ შორის ორ ბიზნეს შორის. ეს არის ორი ბიზნეს სუბიექტი.
ეგრეთ წოდებული ვალების განულებაზე პირველი კომენტარი საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა კახა კიკნაველიძემ გუშინ გააკეთა. ის უშუალოდ გარიგების დეტალების გაჟღერებისაგან მაინც თავს იკავებს. არ დაუსახელებია საქართველოს ბანკის რამდენ მომხმარებელს შეეხება ეს ცვლილება, ან რა პირობებით მიყიდის სასესხო პორტფელს საქართველოს ბანკი ქართულს. მან მხოლოდ ის აღნიშნა, რომ სიები ჯერჯერობით დაზუსტების პროცესშია, თუმცა განმარტა, რომ ვადაგადაცილებული მომხმარებლების დავალიანება ამ პროცესით მნიშვნელოვნად შემცირდება. ეს იყო ჩვენი მხრიდან, ანუ კომერციული ტრანზაქცია. მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ ტრანზაქციის შემდეგ და ქართულ ჯგუფის ნაბიჯის შემდეგ მნიშვნელოვნად შემცირდება ვადაგადაცილებული მომხმარებლების დავალიანება. რაც შეეხება გარიგების დეტალებს, მათი დაანონსებისგან და დეტალებისგან თავს შევიკავებდი, ჯერ კიდე ზუსტდება მთლიანი სიები, რომლებიც მოექცევა აი ამ ტრანზაქციის ნაწილში. საბოლოოდ 3 დეკემბერს იგეგმება, რომ ანუ დეტალური ხელშეკრულება გაფორმდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. ვერ გეტყვით, ანუ ჩვენი მხრიდან ჩვენ ანუ ჯერ კიდევ, როგორც გითხარით, ანუ ზუსტი სიები, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების სიები, რომლებიც ჩვენ დღეს არ გვაგვაჩნია, დაზუსტდება. დოლართან და ევროსთან მიმართებაში ლარის გაუფასურობის გავლენით საფთიაქო ქსელებში მედიკამენტების ნაწილი მხოლოდ 5-7%-ით არის გაძვირებული. BMG-თან ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინა ჭელიძე ამბობს, რომ ფარმაცევტული ბაზარი გვიან რეაგირებს ლარის მერყეობაზე და ძირითადად ფასებს ფარმაცევტული კომპანიები მარაგების ხარჯზე ინარჩუნებენ. ფარმაცევტული ბაზარი ყველაზე გვიან რეაგირებს ლარის კურსზე, გათვალისწინებით იმისა, რომ მას აქვს რაღაცა მარაგები ყველა მომწოდებელს და ყველა იმპორტიორს და რა თქმა უნდა გავლენას ახდენს და როდესაც ხშირად არის საუბარი, წამალი გაძვირდა რა თქმა უნდა ლარზე, მაგრამ ჩვენ დამოკიდებული ვართ, რადგან 99% და 90% იწარმოება უცხოეთში და ჩვენ შემოგვაქვს, დამოკიდებული ვართ აუცილებლად ევროს და დოლარის კურსზე. რასაც უყურებთ, ეს არ უნდა აღემატებოდეს დაახლოებით 5-7%, თუ არ ვცდები, ისიც ზოგიერთ მედიკამენტზე, ალბათ რომელიც უბრალოდ კონკურენტ ვერ უძლებდა თავისი ფასიდან თვითღირებულებიდან გამომდინარე. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ქობულეთში მდინარე აჭყვას კალაპოტის რეაბილიტაციას იწყებს. უწყებაში განმარტავენ, რომ აჭყვაზე ქალაქის წყალდიდობისაგან დაცვის მიზნით 70-იან წლებში აშენდა წყალსაგები არხი, რომელიც დღევანდელი მდგომარეობით ავარიულია და ვერ უზრუნველყოფს შესაბამის გატარებას, რაც ქალაქის გარკვეული ტერიტორიების მოსახლეობისა და საკარმიდამო ნაკვეთების დატბორვას იწვევს. სარეაბილიტაციო პროექტი კი ითვალისწინებს აჭყვის კალაპოტის და არსებული წყალსაგები არხის რეაბილიტაციას, რის შემდეგაც პრობლემა სრულად უნდა მოგვარდეს. ამ დროისათვის დეტალური საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის მომზადება და სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყება 2019 წლის გაზაფხულზეა დაანონსებული. პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით განხორციელდება. Lietuvas მთავრობის პროექტით ფრეზეთში 11.6 კილოვატ-საათის იმძლავრის მზის ენერგიაზე მომუშავე ფოტოვოლტაიკური სისტემა დამონტაჟდა, რომლითაც დასახლების 2 საჯარო დანიშნულების შენობა, მათ შორის საბავშვო ბაღი ამ სისტემის მიერ ელექტროენერგიას მიიღებენ. ფრეზეთში 1000 მოსახლე ცხოვრობს, ერთ სახლში საშუალოდ ზამთრის პერიოდში 200 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას მოიხმარენ, 74 სახლში საერთოდ არ მოიხმარენ ელექტროენერგიას და წინასწარი შეფასებით ეს დანადგარი მნიშვნელოვნად დაეხმარება რეგიონს. ლიტვის მთავრობის დიდი დახმარებით შედგა ენერგოეფექტურობის პირველი პროექტი. ჩვენ გავხსენით ფოტოვოლტაიკური სისტემები, ეს არის ეგრეთ წოდებული მზის პანელები, რომლებიც მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგიად და უფასოდ მიაწვდის ამ დასახლებაში არსებულ საბავშვო ბაღს და სხვა საზოგადოებრივ ობიექტებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც აქვს ორი მახასიათებელი. ერთი ეს არის მწვანე ენერგია, ახალი ტექნოლოგია, უახლესი ევროპული სტანდარტებით განხორციელებული პროექტი და მეორე ეს არის სოციალური პროექტი, იმიტომ რომ ეს არის ელექტროენერგია, რომელიც უსასყიდლოდ მიეწოდება ამ დასახლებას.
პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია ბინის გაქირავების 5%-იანი გადასახადის გაუქმებას მხარს უჭერს. პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივა ევროპული საქართველოს წევრმა დააყენა. ინიციატივის შესახებ საკომიტეტო მოსმენებია დაგეგმილი. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში ფიზიკურ პირებს, რომლებიც საკუთარ უძრავ ქონებას აქირავებენ და წლის განმავლობაში 30,000 ლარზე ნაკლებ შემოსავალს იღებენ, აღარ მოუწევთ 5%-იანი გადასახადის გადახდა. კაკულია ამბობს, რომ ინიციატივის მხარდაჭერა მისი პირადი პოზიცია და კომიტეტის უმრავლესობის მოსაზრება საკომიტეტო მოსმენისას გამოიკვეთება. კომპანია საქართველოს თაიგულს იჯარით აღებული ჩაის პლანტაციის ნაწილი ჩამოართვეს. საუბარია 9 ჰექტარ ჩაის პლანტაციაზე. გადაწყვეტილება სასამართლო მიიღო. ამბავი უფრო ადრე დაიწყო. გურიაში 5 ჰექტარი ჩაის პლანტაცია მეწარმეს ქონების ეროვნულმა სააგენტომ 2016 წელს 15 წლიანი იჯარით მისცა. ილია ბასილაშვილი ამბობს, რომ რამდენიმე დღის წინ აღმოაჩინა, რომ მთლიანი ტერიტორიის ნაწილი 9 ჰექტარი პლანტაცია სხვა პირს აქვს გადაცემული. ტერიტორიაზე კი მას ინვესტიცია უკვე განხორციელებული აქვს. იჯარის თანხა შესაბამისად გადახდილი. შემთხვევით გუშინ შევედის საიტზე და ნახულობ, რომ დაერეთი ტრანზაქციის გარკვეული ნაწილი ამ 9-ზე მეტი გადაცემული არის ვიღაც ნაჭყებიასთვის. ეხლა თუ ამ ნაჭყებიას ქონდა ადრე რაიმე დამამტკიცებელი საბუთი იმისა, რომ ტრანზაქცია მისი უნდა ყოფილიყო, რატო არ ქონდა ეს საჯარო რეესტრი? რაოდენობის ინვესტიცია გაქვთ განხორციელებული? ჩაის პლანტაციები რო გადავუგებთ, შეიღობა ეს მთლიანად ამ ხელა ჩაის პლანტაცია ჭიშკრებით დაყენდა, შემდეგ გადავწერით ძინემასწავლე გასვლა დაახლოებით 10,000 ლარამდე. იჯარით გაცემული მიწის ნაწილის ჩამორთმევას ადასტურებენ ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოშიც, სადაც თავის დროზე მიწა საქართველოს თაიგულს გადასცეს. უწყებაში ამბობენ, რომ დაურეგისტრირებელი მიწის გადაცემა კომპანიამ თავად მოითხოვა, რის შემდეგაც დაიწყო კანონით დადგენილი პროცედურები. დაიწყო საქმის წარმოება, რომლის ფარგლებშიც მიწის ნაკვეთთან დაკავშირებული ინფორმაციის სხვადასხვა უწყებებიდან გამოთხოვა მოხდა. მათ შორის გადამოწმდა საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მონაცემებიც, რომლის მიხედვითაც მიწის ნაკვეთები არ იყო კერძო პირის მფლობელობაში და განეკუთვნებოდა სახელმწიფოს საკუთრებაში არსებულ მიწებს, ჯერ კიდევ გაუსხვისებელ ტერიტორიებს. თუმცა მოგვიანებით ამ მიწის ნაკვეთზე საკუთრების უფლების რეგისტრაციის მიზნით სასამართლოს კერძო პირმა მიმართა, რომელიც უძრავი ქონების გაიჯარებამდე საჯარო რეესტრში მესაკუთრედ არ ფიქსირდებოდა. სამინისტროსთან ერთად მიმდინარეობდა აუქციონი იცედა განცხადების სამინისტრო კი საატესტატო და მისაღებ გამოცდებში ცვლილებების შეტანაზე მუშაობს. დეტალების საზოგადოებისათვის 2019 წლის დასაწყისში გახდება ცნობილი. განცხადების მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა საქმიანი დილის შეკითხვის საპასუხოდ განაცხადა, რომ ცვლილებები აბიტურიენტების ინტერესების გათვალისწინებით შემუშავდება, თუმცა მოესწრება თუ არა შეცვლილი ფორმატით გამოცდების ჩატარება 2019 წელს, მინისტრს ეს არ დაუკონკრეტებია. ამჟამად მიმდინარეობს შეფასება იმ სისტემის, ანუ დღევანდელი სისტემა რამდენად ადეკვატურია და პასუხობს დღევანდელ მოთხოვნებს. ამ შეფასების დასრულების შემდეგ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს ალბათ დასაწყის ძალიან სწრაფად უკვე გამოვაცხადებთ ჩვენ ხედვას, რომელიც შეეხება კონკრეტულად რა ცვლილებები უნდა განხორციელდეს ამ კუთხით. ერთ შემიძლია დაგვიდეთ, ეს ყველაფერი გათვლილი იქნება სწორედ აბიტურიენტების ინტერესებიდან გამომდინარე და იმ ხარისხის ეფექტზე გათვლით, რომელიც გათვალისწინებულია, რომ რაც შეიძლება მეტი წარმატებული აბიტურიენტი მოხდეს სწორედ წარმატებულ უნივერსიტეტებში. თბილისს კიდევ ერთი კვების ობიექტი შეემატა, რომელიც ფესვებს აფხაზეთში იღებს და ქართული სულისკვეთებით ევროპაში ამგზავრებს სტუმრებს. პელაგონი ეს ევროპული ტიპის რესტორანია, სადაც სტუმრებს გარდა ორიგინალური დიზაინისა, განსხვავებული კერძებისა და ცოცხალი და თანამედროვე კლასიკური მუსიკის მოსმენის შესაძლებლობა ექნებათ. რესტორნის გახსნას ჩვენი გადამღები ჯგუფი და მარიამ ადამიანი ესწრებოდნენ და ნახოთ მათ მიერ მომზადებული სიუჟეტი. პელაგონი ეს ძველ ქართული სიტყვაა და ზღვის სიღრმეს იგივე ზღვის გულს ნიშნავს. ზუსტად ასე სიტყვა სიტყვით ზღვის გული, ანუ პელაგონი დაერქვა რესტორანს, რომელიც ფესვებს აფხაზეთიდან იღებს და ქარდავების ოჯახის საკუთრებაა. ყველაფერი 1988 წელს დაიწყო, როდესაც ოჯახმა პირველი რესტორანი აფხაზეთში, სოხუმში გახსნა. რესტორანს აჩადარა ერქვა და ერთ-ერთ საუკეთესო კვების ობიექტად ითვლებოდა აფხაზეთში. ინტერიერთა და კონცეფციით დაახლოებით ისეთივე იყო, როგორც დღეს გახსნილი ჩვენი ახალი რესტორანია. თანამედროვე
მოძრაობისა და სიძველის სინთეზში გადაწყვეტილი დიზაინი და ევროპული სამზარეულოს ხაზი. ეს ერთგვარი ნიშაა ჩვენი კვების ობიექტების. ხოლო რადგან ჩვენ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ სოხუმში დაბრუნებას, თბილისში გადავწყვეტეთ ბიზნესის გაფართოვება. სოხუმში აჩადარამ პოპულარობა მალევე მოიპოვა, მაგრამ შემდეგ იყო ომი და ისტორიაც შეწყდა, თუმცა დროებით. რადგან მართალია ოჯახს აფხაზეთის დატოვება მოუწია, მაგრამ ისინი არ გაჩერდნენ და კიდევ უფრო დიდი გამოცდილების დაგროვების შედეგად საქმიანობა თბილისში გააგრძელეს. დღეს კი ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და წარმატებული რესტორატორები არიან, რომლებმაც რიგით მეორე ობიექტის გახსნა იზეიმეს. ვინაიდან ჩვენ უკვე გვაქვს ერთი რესტორანი, დაახლოებით 10 წელია, ის არის ქართული კონცეფციის, ეხლა გადავწყვეტეთ ევროპულ კონცეფციაზე შევჯერდეთ და გავაგრძელოთ ამ ხაზით. ევროპული ტიპის რესტორანი ვიქტორიანული არქიტექტურის ელემენტებით არის გაჯერებული. დიზაინის ინსპირაციის წყარო ბერძნულ-რომაული კულტურა გახდა, ხოლო არტ-დეკო ორნამენტები დარბაზის კლასიკურ ინტერიერს ჰარმონიულად ერწყმის და მას თანამედროვეობას მატებს. დიზაინის ინსპირაცია გახდათ ბერძნულ-რომაული ელემენტები, დიზაინი, ანუ მოგეხსენებათ ჩვენი დიზაინი უფრო კლასიკურია ვიდრე მოდერნისტული, მაგრამ გვაქვს ასევე მოდერნისტული ელემენტები. ასევე ჩვენ გამოვიყენეთ ქართული ორნამენტები. 150 კაცზე გათვლილი ცენტრალური დარბაზი მყუდრო აპარტამენტი, რომელიც დაახლოებით 30 კაცს იტევს და გასათბობის სისტემით აღჭურვილი ტერასა მთლიანობაში ქმნის სივრცეს, რომელიც სრულად სტუმრის სიამოვნებაზეა გათვლილი. რაც შეეხება კერძებს, ის ძირითადად ევროპულია. კონცეფცია არის ქართული ევროპული, რაც მთავარია პროდუქტი გვექნება ბიოპროდუქტი, ჯანსაღი პროდუქციაში დამზადებული კერძები, ასევე წარმოგიდგენთ როგორც ევროპულ სამზარეულოს იქნება ქართული სუფრები. თანამედროვე და კლასიკური მუსიკა, მაღალი დონის მომსახურება, განსხვავებული კერძები და მყუდრო გარემო. ეს ის მთავარი კრიტერიუმებია, რომელთა დახმარებითაც მისული სტუმრები რესტორანს სასიამოვნო განწყობით, შთაბეჭდილებებითა და მოგონებებით დატოვებენ. თბილისის კომუნიკაციის სკოლაში სტრატეგიული კომუნიკაციის პროგრამაზე სტუდენტთა მიღება დაიწყო. სკოლის სასწავლო პროგრამა 6 თვის განმავლობაში 80 შეხვედრას გამართავს. კომუნიკაციის სფეროში წარმატებული სპეციალისტები პრაქტიკაში გამოცდილ ცოდნას გადასცემენ სტუდენტებს და დეტალურად შეასწავლიან ყველა იმ მარკეტინგულ ინსტრუმენტს, რომელიც პროფესიული ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე გამოადგებათ მათ. სტრატეგიული კომუნიკაციის კურსში ჩაერთვებიან უცხოეთიდან მოწვეული პროფესიონალები, მათი ლექციები საერთო კურსში ინტეგრირებული, ისინი აუდიტორიას საერთაშორისო გამოცდილებას გაანდობენ და უფრო მასშტაბური სურათის დანახვაშიც დაეხმარებიან. ლექტორთა შორის იქნება ჯენიფერ ბუნგიც, რომელიც ამერიკულმა Forbes-მა 30 წლამდელ საუკეთესო მარკეტერთა სიაშიც მოახოდრა და მილიარდად შეფასებული სტარტაპის Conway-ის მარკეტინგის ხელმძღვანელია. სწორედ ამ არაჩვეულებრივ შესაძლებლობაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად. შემოგვიერთდა ლევან გომშიაშვილი, თბილისის კომუნიკაციის სკოლის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით ლევან. გამარჯობა და დიდი მადლობა მოსვისთვის. ჩვენი საქმიანი საზოგადოება ლევანს პირადად იცნობს კომპანია Holmes & Watson-იდან. ეს ერთ-ერთი გამორჩეული კომპანია, რომელიც 4 წელია, რაც ბაზარზე არის. ლევანი მართველი პარტნიორია. ერთ-ერთი მართველი პარტნიორია თავის კოლეგებთან ერთად, თუმცა მე ძალიან მოხარული ვარ, რომ განათლების აი ამ მიმართულებით გადაწყვიტა, რომ თავისი ძალები გადასხორცნოს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ Holmes & Watson-საც არ მოაკლდება მისი ყურადღება. მაგალითი შესაძლებლობა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ გარდა Conway-ის ჯენიფერისა ქართული სერტი ანდერსონიც იქნება გარეული მარაკაში ამ თბილისის კომუნიკაციის სკოლის ერთ-ერთი მესვეური და მისი აღმასრულებელი დირექტორი იტყვის. რატო გადაწყვიტე? საიდან წამოხვედი აქამდე? იმიტომ რომ მე ვიცი თქვენი ტემპი, თქვენ საქმე არ გაკლიათ, ანუ ის ძირითადი საქმე ყოველ შემთხვევაში რაც აქამდე აკეთებდი და ეხლა კიდე და ახალი პროექტი საკმაოდ რთული. ჩვენ ორთამებიც განათლებაში არსებული ვითარება. ნამდვილად ძალიან რთული პროექტია, მუშაობთ უკვე 1 წელია ამ პროექტზე და ამ 1 წლის განმავლობაში რაღაც იმ წარმატებას მივაღწიეთ, სადაც შეგვიძლია ჩვენ თვითონ ვთქვათ, რომ აბსოლუტურად კმაყოფილი ვართ იმ კურსით და იმ ადამიანებით, რომლებიც ამ კურსში არიან ჩართულები, ამ პროგრამაში არიან ჩართულები.
სიმართლე გითხრათ, ჩემი პირადი მონდომებიდან წამოვიდა ეს ყველაფერი იმ კუთხით, რომ ადამიანს ყოველთვის სჭირდება რაღაც განვითარება და არის რამოდენიმე ვარიანტი, არის წახვიდე სხვა ქვეყანაში, იქ დაეუფლო რაღაცას ცოდნას, გაიღრმაო ეს ცოდნა სხვადასხვა კომუნიკაციის სხვადასხვა მიმართულებით და საბოლოო ჯამში იყო იდეა, რომ მოდი საქართველოში გავაკეთოთ ისეთი executive education კურსი, ისეთი პროფესიული სიღრმისეული განათლება, რომელიც ასეთ მსურველებს წასვლა რო აღარ მოუწიოთ პრინციპში, ხო? კი ბატონო. აქეთ ჩამოდიან და მათ შორის ამ ეტაპზე ჯერჯერობით ჩამოვლენ მარტო სპიკერები და ლექტორები, მაგრამ რაღაცა ძალიან საინტერესო კომბინირებული ფორმა. მე მგონი ყველაფერით მეტყობა, რომ მე და ლევანს ამ თემაზე ნასაუბრები გვაქვს, მაგრამ არ მინდა მხოლოდ ჩემგან იყოს, იმიტომ რომ ამას მომავალში გავაკეთებ. მინდა ლევონმა თქვას, რითია თბილისის კომუნიკაციების სკოლა გამორჩეული? რა იქნება თქვენი კონკურენტული უპირატესობა და საბაზო განათლება უნდა იყოს, რა პროფესიის უნდა იყოს ადამიანი, ვის შეუძლია რომ ის კურსი აითვისოს, ვინც იქ მოხვდება, იმიტომ რომ საჭიროა თუ არა წინასწარ რაღაცა ამ მიმართულებით ამ პროფესიულად კონდეს პრაქტიკა ან სხვა განათლება კონდეს მიღებული, თუ შეიძლება რომ ეს იყოს სტარტი. ესე იგი დავიწყებ იქიდან, როგორ ავაგეთ კურსი ავაგეთ, რაღაც დავაფუძნეთ კათედრულ მეთოდზე და ვთქვით, რომ მოდი ყველა ადამიანი, ყველა ის ლექტორი, რომელიც თავის მოდულს წაიკითხავს, ეს მოდულები იყოს ერთმანეთთან რაღაც ლოგიკურ თანწყობაში და ყველა ლექტორმა იცოდეს მისი კოლეგა რას კითხულობს ამა თუ იმ ლექციაზე, რომ იმაზე დააშენოს. ეს ერთი, ასევე ძალიან თავიდანვე მიზანი იყო, რომ ჩამოგვეყანა ისეთი ადამიანები, რომლებიც ამ პროგრამაში ჩაშენებულ ლექციებს აიკითხავდნენ. ჯენიფერი ახსენეს, ჯენიფერი მაგალითად unicorn სტარტაპი არის კონვოი, რომელიც მილიარდზე მეტად არის შეფასებული სტარტაპის პერიოდში და არის რაღაც პლატფორმა გადაზიდვებისთვის, ხო? ის პლატფორმა, სადაც მარკეტინგის დირექტორს B2B და B2C სამყაროებთან ორივესთან აქვს აქტიური კონტაქტი. შესაბამისად, ჩვენ ჯენიფერი ამაზე ისაუბრებს და სხვა სპიკერები რაღაც თავისი კონკრეტული მიმართულებების, თუმცა ეს ყველაფერი იქნება იმ 8 მოდულთაგან, რომელიც ამ 240 საათის განმავლობაში გვექნება სტრატეგიული კომუნიკაციის პროგრამაში ჩაშენებული და არ იქნება რაღაც ცალკე მდგომი, რომ მოყვეს უბრალოდ, რომ აი მე ესეთი გამოცდილება მაქვს. ვისთვის არის ალბათ დამწყები ეტაპზე მყოფი ადამიანების ნამდვილად არ არის გამომდინარე იქიდან, რომ ვიწყებთ არ არის საბაზისო დაწყება ამ კურსის იმის მიუხედავად, რომ ნათიასვანიძე კითხულობს შესავალს მარკეტინგში, მაგალითად ეს შესავალი მარკეტინგში არის იმის რომ რაღაც გადავიაზროთ ყველაფერი რაც უკვე ვიცით. ყველა ის მოდული რაც ამის შემდეგ მოდის მისთვის აუცილებელია რაღაც გამოცდილება, რომელიც უკვე აქვს ადამიანს, თუმცა არ არის ეს აუცილებელი, რომ იყოს მარკეტინგის მიმართულებით, მხოლოდ გუშინ, როგორც Forbes-ის დაიწერა, გუშინ დაილონჩა ეს სკოლა და უმეტესობა რაც მე უცებ გადავხედე განცხადების, რომელიც უკვე შემოსულია, არის ბიზნესის ფლობელებისგან. ასევე მარკეტერები არიან ამ სიაში, ჩვენ წარმოვიდგენია, რომ მარკეტინგთან მონათესავე product development შეიძლება იყოს ეს ან customer experience ყველა მიმართულებით, რომელიც მარკეტინგთან რაღაც შეხებაში არის. ანუ შემოფარგლული არ არის მხოლოდ მარკეტინგი, თუმცა გამოცდილება არის იქამდე საჭირო, რომ ადამიანს კონდეს მოგვიწევს. საინტერესო არის ჩემთვის სპიკერების საქმეც, რამდენი სპიკერი იქნება და როგორ არის გადანაწილებული ქართველების და უცხოელების კვოტა ამ შემთხვევაში რა ეს რაოდენობაზე თავის თავზე ირგებს უკვე რაღაცებს და ყავს 7 მოდული და ყავს 7 ქართველი სპიკერი. მერვე მოდული არის decision making-ი, რომელშიც ჩვენ მოვიწევთ 10 მსხვილი ქართული კომპანიიდან მის ლიდერებს, რომლებიც გაგვესაუბრებიან იმაზე, როგორ იღებენ თვითონ გადაწყვეტილებებს, რა არის მათი გადაწყვეტილებების მიღების პროცესი. რაც ძალიან საინტერესო უნდა იყოს.
იმ შვიდ ადამიანსაც შეეხება ქართული თოქს ერთ-ერთი ახსენეს და არის ერთ-ერთი მაგალითად გაგადარსალია სააგენტო რედბერის თანამფუძნებელი ყავს 7 ქართველი ლექტორი ყველა თქვენს რო ამ სტუდიაში რომ ჯდარა და ყავს 3 უცხოელი სტუმარი რომელიც ჩამოდის თუმცა პროგრამის განმავლობაში აბსოლუტურად შესაძლებელია რომ შემოგვიერთდება არა ჩამოსვლით ამ მომენტისთვის თუმცა ძალიან საინტერესო სხვა უცხოელი სპიკერებიც რომლებიც გაგვიზიარებენ თავისი დროში როგორ არის გაწერილი და ადამიანები რომლებიც დაინტერესებულები არიან კითხვას ბოლოს რომ დაუსვამთ რომ რა მიიღეთ რა პასუხი გინდათ რომ მათგან მიიღოთ თქვენ ამაზე მას თელი ფილოსოფია აქვს. ეხლა მოусმინეთ ლევან. ესე იგი რა გვინდა რომ მიიღონ ბოლოს არის ინსტრუმენტები, თულები, რომელიც რაღაც ჩიტ-შიტი საბოლოო ჯამში, რომელიც ადამიანს ექნება ამ კურსის დამთავრების შემდეგ, ამ პროგრამის დამთავრების შემდეგ, რაც გულისხმობ ჩიტ-შიტში. არის უამრავი უახლესი ინსტრუმენტი, რომელიც მარტივად, უფრო იაფად ეფექტურად გააკეთებინებს მარკეტერებს. შეგვიძლია რომ კონდეს ჩვენს მოხმარების არეალში. ჩვენთვის რაც მთავარი არის ეს პლატფორმა, რომელიც ლოგიკური თანმიმდევრული განათლებით გადასცემს ზუსტად რაღაც იმ თულებს, რომელიც ამ პროფესიონალებს აუცილებლად გამოადგებათ დაწყებული, არ ვიცი. ყველაზე მარტივით რომ დავიწყოთ ბაიერ პერსონას ჩამოყალიბებიდან დამთავრებული e-commerce-ში sales funnel-ი როგორ უნდა ავაწყოთ ტექნიკურად. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ პროგრამას გაივლის, hands-on იყოს, ანუ თავიდან ბოლომდე თვითონ ტექნიკურად ესმოდეს, რა როგორანაირად კეთდება და არა უბრალოდ ისე რომ მოდი აი ამ დეპარტამენტს მივუცეთ ეს და ისინი მოვლიან. პროდუქტის ინოვაცია არის ერთ-ერთი ნაწილი, ერთ-ერთი მოდული, რომელიც გიორგი მირზიკაშვილს მიყავს. თულები, რომელიც მაგალითად product innovation-ში გვექნება, არის როგორ უნდა დავხვეწოთ პროდუქტი, მისი პოზიციონირება, როგორ უნდა მივხვდეთ life cycle-ის რა მომენტში დგას და რა თულები უნდა გამოვიყენოთ ამისთვის. შესაბამისად, საბოლოო ჯამში, როდესაც ადამიანი აქედან ამ პროგრამას დაამთავრებს და იმიტომ რომ დავწუნდეთ რომ წარმატებით დაამთავრებს გვაქვს 2 გამოცდა შუაში და ბოლოში ბოლო არის თეზისური დიდი გამოცდა რომელიც გვინდა რომ აუცილებელია რომ ყველა ადამიანმა რომელიც იქნება ამ პროგრამაზე გაიაროს შესაბამისად დარწმუნებულები ვიყოთ იმ ხარისხში რა ხარისხითაც ჩვენ გვინდა რომ გადავცეთ ეს თულები და როგორ მივიღებთ გარანტიებს რომ მომავალშიც გააგრძელებთ ახალი კურსების ნამდვილად სულ ერთადერთი შესაძლებლობაა როგორ შეიძლება რაღაც გააგრძელოთ ჩემი აზრით მით უმეტეს ამიმართულებით რა ან აკეთებ უაღრესად მაღალი ხარისხის და დიდი რაღაც dedication-ით იმას რაც არის ეს წამოწყება ან აუცილებლად მოწყება იმიტომ რომ ბაზარზე ძალიან ბევრი სხვა ბრავოდებია 15 იანვარს გვექნება პირველი კლასი პირველი დღე, პირველი შეხვედრა გაგრძელდება დაახლოებით 1 თვე გუშინდელი დღევანდელი დღიდან ჩვენი admission პროცესი და დაინტერესებულებმა როგორ უნდა მოგაგნონ? დაინტერესებულებმა ყველანაირად როგორც ყველგან შეუძლიათ რომ ნახონ ჩვენზე ინფორმაცია comschool.g არის ჩვენი ვებგვერდი სადაც დეტალურად შეუძლიათ ჩვენზე ინფორმაციას გაეცნონ და ყველა სოციალური ქსელით ან ყველა საკონტაქტო ინფორმაცია უკვე ვებგვერდზე არის. მოდი ვნახოთ ალბათ წლის ბოლომდე როგორ წავა ეს ამბავი, მით უმეტეს რომ ძველი ახალი წლის შემდეგ უკვე დაისტარტება თბილისის კომუნიკაციის სკოლის პირველი კურსი მხოლოდ ამ სკოლის აღმასრულებელი დირექტორი ლევან გომშიაშვილი ვსტუმრობდა. ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ და ბევრს მოგიყვებით და წარმატებებს ვსურვებთ. თბილისის კომუნიკაციის სკოლას გამორჩეულად უჭირდება ხარისხიანი განათლება და მე დარწმუნებული ვარ
არათუ ფერხულში, იმიტომ რომ საფერხულო საქმე ამ მიმართულებით არ აქვს განათლებას გულისხმობ, არამედ რაღაც ის სრულიად სხვას მისცემს დასაბამს, იმიტომ რომ სუპერუნარიანი ხალხის დაფუძნებულია და მე დარწმუნებული ვარ ამ სკოლის წარმატებაში. რეკლამაზე გავიდეთ და სულ მალე დაგიბრუნდებით, სტუმარს გავაცილებ და უკვე შემდეგი თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. განსაკუთრებული დღეა შავი პარასკევის პირობით, თორე ისე ბევრისთვისაც ძალიან ფერადია. ერთადერთი დღე წელიწადში, როცა კომპანიები ყველაზე ხელსაყრელ ფასებს მომხმარებლებს სწორედ ამ დღეს თავაზობენ. ამ დღესთვის მთელ დანარჩენ მსოფლიოსთან ერთად, რა თქმა უნდა, საქართველოს განსაკუთრებულ მზადებაშია. საქმიანმა დილამ ტექნიკის მაღაზიათა ქსელს Zoomer-ში მიაკითხა, რა შეთავაზებები აქვს კომპანიას თავისი მომხმარებლებისათვის, ამას უკვე ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება. 23, 24 და 25 ნოემბერს Zoomer-ული ფასები კიდევ უფრო შესამჩნევი გახდება. შავი პარასკევისთვის მზადება მაღაზიათა ქსელში უკვე აქტიურად მიმდინარეობს. საგანგებოდ ამ დღისთვის მომხმარებლები smartphone-ების მრავალფეროვან ასორტიმენტზე განსაკუთრებული ფასდაკლებებით ისარგებლებენ. Black Friday-ის შეთავაზებების ფარგლებში საუკეთესო შეთავაზება iPhone 8-ზე გვექნება. ეს მოდელი ამჟამად ღირს 1999 ლარი, ხოლო Black Friday-ის შეთავაზებების ფარგლებში გაიყიდება 1799 ლარად. პრემიუმ კატეგორიის smartphone-ებზე გვაქვს ასევე შეთავაზება Huawei P20 სერიებზე. ეს არის P20 Pro და Huawei P20. ამ მოდელებზეც 300 ლარამდე ფასდაკლება არის. Smartphone-ებთან ერთად ფასდაკლებული ფასი დაწეს და უსადენო ყურსასმენებზეც, რომელიც როგორც მაღაზიაში ამბობენ, განსაკუთრებული პოპულარობით ახალგაზრდებში სარგებლობს. თუმცა ეს ყველაფერი არ არის სიახლეებია გეიმინგის მოყვარულებისთვისაც. გავითვალისწინეთ, რა თანამედროვე ახალგაზრდების მოთხოვნები დღესდღეობით ძალიან ტრენდულია, ლამაზი და ფერადფერადი ყურსასმენები. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ამ ურბანის ამ ძალიან ლამაზ ყურსასმენებზე, რომელიც არის უსადენო ყურსასმენები, გვაქვს 40%-იანი ფასდაკლება და მომხმარებელს შეუძლია სულ რაღაც 79 ლარად შეიძინოს ეს ყურსასმენი 3 დღის განმავლობაში. არ შევავიფარგლეთ ამ შეთავაზებებით და გეიმერებს და ფეხბურთის მოყვარულებსაც არ დავწყვიტეთ გული. შესაბამისად, ეს არის PlayStation-ის უახლესი თამაში FIFA 2019 და Black Friday-ის ფარგლებში აღნიშნული თამაში გაიყიდება 159 ლარად.
ტექნიკის მაღაზიათა ქსელი Zoomer-shi ქართულ ბაზარს თავის პროდუქციას უკვე 9 წელია სთავაზობს. შავ პარასკევს კი მომხმარებლებისთვის უკვე მეორე წელია აცხადებს. შავი პარასკევის დილას ეთომერებაშვილთან ერთად Zoomer-shi მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსთან ერთად ვაგრძელებთ. მოგესალმებით, დილა აგენაღულებათ. თქვით იქ როგორი Black Friday-ია, სხვა დეტალებს არ ვიტყვი რა. აი, მე დავსვამ კითხვას, რომელიც ხა ჩვენ მოყვარს პირველი გავშტევთ. ეს ფასდაკლებები ქართული ფასდაკლებებია თუ რეალური ფასდაკლებებია? იყო კიდე. დილა მშვიდობის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ ეს ფასდაკლებები ნამდვილი ფასდაკლებებია. ნამდვილად 30%-ამდე ფასდაკლებები არის მითითებულ მოდელებზე. ზოგიერთ შემთხვევაში უფრო მეტი ფასდაკლებაც არის. რეალურად ჩვენთან კომპანიაში, როდესაც გადავწყვეტ ხოლმე რაღაცა აქციის გაკეთებას, შეთავაზებების გაკეთებას, ყოველთვის ვითვალისწინებთ მომხმარებლის მოთხოვნებს, რა მოთხოვნები აქვთ მათ, რა მოდელზე არის განსაკუთრებული მოთხოვნა და რეალურად ვცდილობთ, რომ მათ ღირებული შეთავაზება მივცეთ. ეს მეკითხავ, რის მიხედვით არჩევთ მოდელებს, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ განსაკუთრებულად არის ამორჩეული რიგი შემთხვევები, როცა განსაკუთრებული ფასდაკლება მოქმედებს, არ არის თქვა ტექნიკურად გადათვლილი რაღაცა მინიმუმი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მომხმარებელი დარჩეს რეალურად კმაყოფილი. ანუ აქცია არ იყოს აქციისთვის, რომ მოდი გავაკეთოთ რაღაცა აქცია, ძალიან ისეთი ხმაურიანი თვალის მომჭრელი, მაგრამ რეალურად ამით ვერ ისარგებლოს ბევრმა მომხმარებელმა და მათი ლოიალურობის დონე არ იქნეს გაზრდილი. ან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ჩვენი მომხმარებელი იყოს კმაყოფილი, რეალური სარგებელი ნახონ ამ აქციით იქნება თუ ფასდაკლებით, რადგან ეს ის მომხმარებელია, რომელიც მინიმუმ 1 წლის მერე ისევ შენთან უბრუნდება. ძალიან ლოიალურია, ხო ის? კი, ტექნიკას ახასიათებს. ეს ფასდაკლებები ტექნიკის ნებისმიერი მიმართულებით არის, ანუ ყველა სექტორს მოიცავს, რაც მაღაზიაში არის თუ ვეცადეთ, რომ ყველა მიმართულებიდან ამოგვეღო ისეთი კარგი შეთავაზება. როგორც ვთქვი, ძირითადი მასა მაინც smartphone-ებზე მოდის, ყველა ბრენდზე არის აბსოლუტურად ყველა ბრენდიდან არის ამოღებული მოდელები, მაგალითად Huawei-ის თითქმის მთელ ასორტიმენტს დააკლდა ფასი და თან საკმაოდ ისეთი ხმაურიანი ფასდაკლება არის, ანუ საშუალო ანუ საშუალო საფასო კატეგორიაში 100 ლარი აკლდება ტელეფონს, რაც საკმაოდ დიდი პროცენტია, საკმაოდ დიდი პროცენტია. ასევე არის Xiaomi-ის მოდელებზეც არის ერთ-ერთი უახლესი მოდელი არის Mirwa Lite, რომელიც 759 ლარად გაიყიდება ამ Black Friday-ის აქციის ფარგლებში. დღეს ხვალდაზე, ანუ კვირის ჩათვლით არის ეს ფასდაკლება. პირიქით, მარტო პარასკევი არ არის. არა, იმიტომ რომ გავითვალისწინეთ რა დღევანდელი დღე, რომელიც დღესასწაულია ასევე, აქვე ვისარგებლებ და მიმლოცავ. ჩვენს მაყურებელს. ანუ გამომდინარე მანდედან შეიძლება მათი დღის გეგმები ცოტა სხვა ყოფილიყო, არ დავამატეთ შაბათის. მოუწევთ გათვალისწინება იმის, რომ რიგ შემთხვევებში მოთხოვნა ზოგჯერ ისეთი მაღალია, რომ შეიძლება მარაგები არ იყოს გათვლილი ყველაფერზე. დღეს ხვალ თუ ზექს, როდის შეიძლება და რომელ ფილიალებში თუ ყველა თლიანი Zoomer-ის ყველა ფილიალში, 17-ვე ფილიალში მოქმედებს საქართველოს ყველა იმ ქალაქში, სადაც გვაქვს ჩვენი ფილიალი. მარაგებთან დაკავშირებით საკმაოდ ადრე დავიწყეთ ამასთან დაკავშირებით მზადება, ვართ მზად. თუმცა თუ რამე ანუ განსაკუთრებული მოთხოვნა შეიქმნა კონკრეტულ მოდელზე, ის იმას არ ნიშნავს, რომ მომხმარებელი ვერ ისარგებლებს ამ აქციით. მაგრამ ჩვენთან მარაგების შესაძლებელი პრობლემა არ არის. ყოველ მეორე დღეს ხდება ხოლმე და აპდეიტება ამის. ასე რომ მომხმარებელს შეუძლია და თანაარჩეულებრივი არჩევანი. მაგრამ ეს ყველაფერი არ იქნება საახალოთაც ველოდებით ხო რაღაცებს? რა თქმა უნდა. მე მართლა მაინტერესებს და მინდა როგორც პროფესიონალ მარკეტოლოგი ვკითხო, არის თუ არა ჯამში Black Friday, ეგრეთ წოდებული სტარტი სეზონური ფასდაკლებებისა, რომელიც ჯამში რამდენი გამოდის? თვენახევარი, ხო? თითქმის თვენახევარი. თვენახევარი, ზოგჯერ მეტიც გრძელდება, ანუ
როგორ არის ეს აპრობირებული ამ შემთხვევაში ის რაც თქვა დანერგეთ თქვენ და თქვენმა კოლეგებმა Zoomer-shi, მაგრამ ასევე სოფლიოს სხვა ქვეყნებში. კი ბატონო, ეს არის ერთგვარი რეპეტიცია. მაინც ხო ეს გახურება. შესავალი სახალხო ფასდაკლებებისკენ კი. ამიტომ რაღაც სექტემბერი არის ერთი დიდი სეზონი გაყიდვების, მერე მოდის ცოტა სიმშვიდის პერიოდი და მერე შედიხარ ყველაზე აქტიურ გაყიდვების სეზონზე და ეს არის მართლა რეპეტიცია სახალხო ესպես ფასდაკლებებისთვის, თუმცა მე ჩვენს მომხმარებელს შემიძლია დარწმუნებით ვუთხრა, რომ ჩვენთან ყოველთვის ზუმერული ფასებია, ანუ ყველაზე საუკეთესო ფასი ტექნიკაზე და დარწმუნებულები უნდა იყვნენ იმაში ყოველთვის, რომ როდესაც ვპირდებით რაღაც კონკრეტულ შეთავაზებას, იმ წუთას ყველაზე კარგ და ხელსაყრელ ფასად შეიძენენ. ეს ჩვენი ფასდაკლებები ხა მე ამ ყველაფერს იმდენად მასშტაბურია ამ Black Friday-ის ყველაფერს ამ წუთას ვერ მოვყვები. შეუძლია ჩვენს მომხმარებელს ნახოს Zoomer-ის განახლებულ საიტზე. მაგ არის სპეციალური გვერდი გაკეთებული და ნახავენ. ისიც მინდა აღვნიშნო, რომ სულ ცოტა ხნის წინ შევცვალეთ ანუ თანამედროვე ახალი გვერდი გახდა. კი ბატონო, კი გამოვცვალეთ. ესე იგი ონლაინ ყიდვაც ნახე? კი ბატონო, ონლაინ შეძენაც შეუძლია მომხმარებელს. Black Friday იმათ არის ბეჯებად, ნახე? ანუ არჩევანზე აქედანვე არის შეძენა. ანუ მომხმარებელზე ორიენტირებულია ეს გვერდი, რომ მაქსიმალურად კომფორტულად და ადვილად იპოვონ მათთვის სასურველი smartphone იქნება თუ ნებისმიერი ტექნიკა. ძალიან მაგარია. ეთო წარმატებები Zoomer-ს და ახალ წამდე ვიცი, თქვენი მოუსვენარი და დაუდგომელი ხასიათი კიდევ ბევრჯერ გიხილავთ. ეთო მერაბაშვილი, Zoomer-ის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსი, მასთან ერთად საუბრობდით Black Friday-ზე, ნუ შეგეშინდებათ, შავი პარასკევი არის ამ შემთხვევაში ძალიან მაგარი. ტურინიდან დაბრუნებული ვიკითხე იქ, საჩუქრს დაიწყო ხუთშაბათ საღამოს. რომ მეთქი რა მოხდება აი ამ 3 დღის განმავლობაში, არც მეტი არც ნაკლები, პირდაპირ ყველანი იწახიან, რომ ამ 3 დღის განმავლობაში ელოდებიან მილიარდ ევროზე მეტ გაყიდვებს. და შემოსავალს ოღონდ ხო შეიძლება ვიღაცასთან აი თქვა შეხვიდე და სათამაშოების მაღაზიაში ჩემი ჩულების გადამკიდე იმათმა თქვას რომ 9 მილიარდი. არა, ყველა წასახად ამ ტრადიცია არის ამ პერიოდში რომ Black Friday-ის პერიოდში მილიარდი ევრო არის ყველაზე ნაკლები სტანდარტ. კი, რასაც ივაჭრებს ამ შემთხვევაში ჩვენ მაგას მოვესწრებთ. მე პირობად გაძლევ ამას. კარგი, ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე, გავაცილებთ ეთოს და სულ მალე დაგიბრუნდებით წარმატებების Zoomer-ს. სახელმწიფო პროგრამა საწარმოო საქართველოში ახალი კომპონენტი აწარმოე უკეთესი მომავლისათვის დაემატება, რაც გამყოფი ხაზების გასწვრივ ვაჭრობის წახალისებისათვის შეიქმნა. ამ ინიციატივამ წინასწარი გეგმით სავაჭრო ურთიერთობები ისე უნდა წაახალისოს, რომ ოკუპირებული რეგიონების გამყოფ ხაზებთან მცხოვრები ადამიანებისათვის ეკონომიკური საქმიანობა უფრო აქტიური გახადოს და საქართველოს საზღვრებს მიხმა პროდუქციის გაყიდვა წაახალისოს. პროგრამის ბენეფიციარები შეიძლება გახდეს აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში ან ცხინვალის რეგიონში, აგრეთვე საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე ლეგიტიმურად ცხოვრები 18 წელს მიღწეული საქართველოს მოქალაქე ფიზიკური პირი ან რეგისტრირებული მეწარმე სუბიექტი. რა შესაძლებლობებით შეუძლიათ ისარგებლონ ოკუპირებული რეგიონების გამყოფ ხაზთან მცხოვრებმა მოსახლეობამ დეტალურად სახელმწიფო პროგრამის მიმართულებაზე ამას ქეთევან ციხელაშვილთან გავიგებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში სახელმწიფო კანცელარიიდან გვერდება, მაშინ ასევე ქეთევან ციხელაშვილი საქართველოს სახელმწიფო მინისტრის შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში იქნება ჩვენი სტუმარი და მივესალმები მას. ქეთევან, მადლობა იმისთვის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. გილოცავთ დღევანდელ დღეს, თან უკვე დღე არის და მადლობა რომ საქმიანად იწყებთ ჩვენთან ერთად დილის. რა გულისხმობს ეს პროგრამა? პირველ რიგში თქვენგან მინდა მოვისმინო, მეორეს მხრივ თქვენი სამინისტროს ჩართულობა მაინტერესებს, იმიტომ რომ კომპონენტი, რომელიც ემატება ეკონომიკის სამინისტროს პროექტს აწარმოე საქართველოს გარკვეულწილად თქვენს გეხებათ, როგორც მივხვდით, როგორ მოხდება ეს თანამშრომლობა და რისთვის შეიქმნა, თქვენ რომ აგვახსნათ პირველ რიგში. პირველ რიგში მინდა თითოეულ თქვენგანს მეც მიულოცო გიარგობის ბრწყინვალე დღესასწაული და ჩვენ მოსახლეობას იმ ნაწილს, რომელიც აღნიშნავს სამ დღესასწაულს
და მინდა უსურვო ყველა ოჯახს გამარჯვება, იმიტომ რომ ეს არის სიმბოლო სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების და დაძლევა ყველა იმ გამოწვევის, რომელიც ჩვენ გვაქვს შინ თუ გარეთ. და ეს დღევანდელი პროგრამაც გარკვეულწილად ამყოფებს ეხმიანება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი პასუხი იმ უდიდეს გამოწვევაზე, ერთ-ერთი პასუხი, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ გვაქვს განგრძობადი ოკუპაციის სახით. ეს პროგრამა, რომელიც ამოქმედდა, ეს გახლავთ სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ ფარგლებში. და ეს ინიციატივა თავის მხრივ მოიცავს ძალიან ბევრ სხვადასხვა კომპონენტსა და ინსტრუმენტს, რომელშიც ჩართული არის მთლიანად მთავრობა და არაერთი სამინისტრო. მე გეტყვით, რომ უშუალოდ ეს პროგრამა და ამ პროგრამის ამოქმედება ფაქტობრივად არის უპრეცედენტო ნაბიჯი 25 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს თავაზობს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს, არა მხოლოდ ქართველებს, რა თქმა უნდა, თუმცა მათაც ასევე, იცით თქვენ გასა და ახალგორში მცხოვრები მოსახლეობა ძალიან მოწყვლადია, თუმცა ყველას და ყველასთვის არის შექმნილი შესაბამისი ინსტრუმენტი, რომ ჩაერთოს, მიიღოს ბიზნეს იდეებისთვის. ალბათ კეთებან, აი უშუალოდ პროგრამაზე რო გადავიდეთ, უშუალოდ პროგრამაზე რო გადავიდეთ. ეკონომიკური და სოციალური ძალიან მძიმე პრობლემების დაძლევისათვის, იმიტომ რომ მიმდინარე ოკუპაციის პირობებში მდგომარეობა ამ რეგიონებში არის ძალიან მძიმე და ეს არის სამწუხარო ფაქტი და მოცემული. ალბათ კეთებან, თუ გესმით ჩემი ხმა. თქვას ნაწილს მე უკაცრავად ცოტა ცუდად მესმის ხო და ამიტომ ვცდილობ რომ შევისწორო ხური. რაც შეეხება მეორე ნაწილს თქვენი კითხვის, ანამ თქვენ დამისვით კითხვა, რა ნაწილია ჩვენი სამინისტროს ჩართულობის, თქვენ იცით რომ მთლიანად ეს გეგმა იქნა დამუშავებული აქ, რა თქმა უნდა ჩვენს პარტნიორებთან და ჩვენს სხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან თანამშრომლობით, ამიტომ ჩვენ ყველა იმ ინსტრუმენტის დამუშავებაში პოლიტიკის შექმნისა და კოორდინირების თვალსაზრისით ჩართული ვიქნებით, რომელიც ამოქმედება გუშინ წინ მაგალითად ერთ-ერთი ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა კიდევ ამოქმედეთ ამ გეგმის ფარგლებში. მე შევხვდი გალისა და ახალგორის რაიონებიდან სტუდენტებს, არაჩვეულებრივ ბავშვებს, მართლა გმირებს, იმიტომ რომ უმძიმეს პირობებში და ძალიან დიდი წლეხის პირობებში, მათ შორის როცა მშობლიურ ენაზე განათლების მიღება არის შეზღუდული და განათლების ხარისხი მოგეხსენებათ არ არის სახარბელო, ისინი მაინც ახერხებენ ძალიან კარგი განათლების მიღებას და აქ არიან გამორჩეული სტუდენტები. მათთან შეხვედრაზე ახალი ინიციატივა გავაჟღერთ, რომ ასევე იქმნება უფასო და ფაქტობრივად უგამოცნო მოსამზადებელი ცენტრი უკვე აბიტურიენტებისათვის, მომავალი თაობისათვის, იმიტომ რომ თანდათან უფრო ძნელი ხდება ამ ბავშვებისთვის განათლების მიღება, რომ კონკურენტულ გარემოში ჩააბარონ, თუმცა ეს ვერსიაც ღია იქნება მათ. ალბათ კეთებან, თუ გესმით ახლა ჩემი ხმა. ხმა რო გაასწაროთ, ხმა მიბრუნდება და ცოტა რაღაც ამის კარგად ვეცდები მაქსიმალურად. ჩვენს მაყურებელს ასევე შევახსენებთ, რომ ეს პროგრამა არ გულისხმობს მხოლოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანებისათვის გარკვეული დამატებითი კომპონენტების გამოყენების შესაძლებლობას, მათ შორის საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე არსებული ლეგალურად ცხოვრები ყველაფერი ხო? ხო, ყველა ადამიანი, ვინც 18 წელს არის მიღწეული, შეძლებენ პროგრამის ბენეფიტების გამოყენებას. კაპიტან კეთევან, თუ გესმით ახლა ჩვენი ხმა შედარებით უკეთ, მინდა გკითხოთ, თვითონ კონტაქტი როგორ შეიძლება შედგეს, იმიტომ რომ არც ისე მარტივია ზოგადად ამ ნაწილში ურთიერთობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე თქვათ სხვა ბიზნეს სუბიექტებთან ურთიერთობისა. თქვენ უშუალოდ იქნებით ამაშიც ჩართულები ერთეულ ბიზნეს თქვათ შემთხვევებში, თუ მათ მოუწევთ რომ რაღაც გადმოვიდნენ ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე და აქედან მოხდეს მათი ჩართვა უკვე ამ პროგრამაში და აქედან მოახდინონ თავიანთი თქვათ პროდუქტის შეთავაზება დანარჩენი მსოფლიოსათვის. პირველ რიგში უშუალოდ ამ პროგრამის არსრად შეეხება, ნამდვილად ეს ითვალისწინებს როგორც ინდივიდუალური, ასე განსაკუთრებით და უფრო მსხვილი საგრანტო მოცულობით საერთო პროექტების დაფინანსება 7-დან 35,000 ლარამდე და ბუნებრივია ყველა შეუძლია ჩართვა, ყველა საქართველოს მოქალაქეს. მთავარი პრინციპი არის ის, რომ ეს ეკონომიკური საქმიანობა უკავშირდებოდეს ვაჭრობას, გამყოფი ხაზების გასწვრივ. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, იმიტომ რომ გადაცემის პროფილი
დაყოფილია ისეთი საქმიანი თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს საერთო ეკონომიკურ ინტერესს და ვაჭრობას, მათ შორის სწორედ სამშვიდობო მიზნებისთვისაც ჩვენი საკუთარი გამოცდილებითაც ვიცით და გვახსოვს მიუხედავად მანკიერი ფორმისა ერგნეთის ბაზარმა თავის დროზე ცხინვალის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სამშვიდობო როლი ითამაშა და ფაქტობრივად ყოფილ დონეზე ამოწურა კონფლიქტი, როდესაც ხალხს ჰქონდა ვაჭრობის შესაძლებლობა და საერთო ეკონომიკური ინტერესი. ამიტომ ამოცანა გახლავთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის დახმარება და ამავდროულად ნდობის შენებლობა და სამშვიდობო პროცესის წახალისება, რომელსაც ისედაც უამრავი გამოწვევა აქვს პირდაპირ მავთუხლართების რუსული ტანკების სახით და ძალიან მიზანმიმართული დაშორიშორების. ქალბატონო ქეთევან, ბიუჯეტი რამდენი არის ამ პროექტის? არის მძიმე ანუ თითოეულ შემთხვევაში როგორც მოგახსენეთ 7-დან 35,000-მდეა საპილოტო ფაზაში არის უკვე განსაზღვრული ბიუჯეტში 9 მილიონი, მაგრამ ეს არ არის ამომწურავი საპილოტო, იმას ნიშნავს რომ ჩვენ ალბათ დავაკვირდებით ამ პროგრამის ასე ვთქვათ წარმართვის ტემპს. მე ზუსტად ვიცი და აი თქვენ წინა კითხვას უბრუნდები რომ არსებობს ძალიან მაღალი ინტერესი, კონტაქტებიც არსებობს და ძალიან ბევრი ჩაერთვება. ჩვენ აქ სხვა ტიპის დაბრკოლებებზე ვსაუბრობ და ალბათ ესეც არ არის გასაკვირი მაყურებლისათვის, რომ მუდმივად არის ამ ყველაფრის ხელშეშლის მცდელობა. ამ ინიციატივის გარეშეც გადაადგილების თავისუფლება არის ძალიან შეზღუდული და ეს რუსეთის პოლიტიკა კონფლიქტის გადაუჭრელ ფაზაში შენარჩუნება და დაშორიშორების გაღრმავება ხალხთა შორის და ამ პირობებში რა თქმა უნდა კონტაქტი არ არის მარტივი, მაგრამ დღესაც მიდის იქ ვაჭრობა. დღესაც მიუხედავად უმძიმესი გამოწვევებისა ადამიანები ახერხებენ, იმიტომ რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ამ პროგრამაში მთლიანად სამშვიდობო ინიციატივაში გათვალისწინებულია სხვა ინსტრუმენტებიც, რომელიც ხელს უწყობს ნდობის შენებლობას და დიალოგს და იმ კონტაქტის, ასე ვთქვათ, პირველ კონტაქტს თუნდაც რომელიც შეიძლება მომავალში შედგეს იმ პირებისთვის, რომელსაც დღეს არ გააჩნია და ეხლა გამზადებული ბიზნეს პროექტი შეიძლება არ ქონდეს ძალიან ბევრ ადამიანს, იმიტომ რომ მათ ყოველდღიური გადარჩენის პირობებში უწევთ ცხოვრება. ამიტომ გათვალისწინებულია, რომ ჩვენ მათ მაქსიმალურად და მოქნილად დავეხმაროთ, ეს არ იყოს მარტო ჩაბმული ერთ კონკრეტულ პუნქტში, როგორიც არის რუხი, თუმცა რუხი ინფრასტრუქტურულად ერთ-ერთი ის პუნქტი იქნება, სადაც შეიძლება ფიზიკურად კონცენტრირებულად, ასე ვთქვათ, ერთი ფანჯრის პრინციპით სხვადასხვა სერვისის მიღება. რუხი, იმიტომ რომ იქ არის უკვე ინფრასტრუქტურა, ახლა იქ არის იმ ეგრეთ წოდებულ გამშვეპუნქტზე რეალურად გარკვეული მოძრაობა, თუმცა ეს არ არის შეზღუდული მხოლოდ რუხთან. ჩვენი ამოცანა ის არის, რომ ამ ინიციატივის კვალდაკვალ უკვე პარტნიორების დახმარებით და სხვა დიალოგის ფორმატების გამოყენებით ზოგადად გამარტივდეს გადაადგილების თავისუფლება და საუბარია ორმხრივად ამ პროდუქციის გაცვლაზე, იმ პროდუქტის გადმოტანაზე დანარჩენ საქართველოში ან საქართველოს გავლით სხვა უცხოურ ბაზრებზე, რომელიც წარმოიშვება ჩვენს ორ ოკუპირებულ რეგიონში, ან იქი წარმოება და პირიქით დანარჩენ საქართველოსთან იქით გადატანაზე და მე მგონია, რომ ეს პერსპექტივაში მიუხედავად დაბრკოლებების აუცილებლად იმუშავებს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის ნამდვილად ცალსახად დაახლოებისათვის, ურთიერთობების აწყობისათვის და ასე შემდეგ, მაგრამ იმ პროექტებიდან გამომდინარე, რომელიც აწარმოეს საქართველოს ჰქონდა. იმიტომ ვიკითხე საქართველოს დღევანდელი, თქვათ, კონტროლირებადი ტერიტორიის ნაწილზე გადმოსვლის თემა. როგორ მოახერხებს მთავრობა ამ შემთხვევაში თქვენ ეკონომიკის სამინისტრო, რომ გადახდილი თანხები რა მიზნით დაიხარჯება და როგორ დაიხარჯება გააკონტროლოს, თუ კი არსებობს იმის დაშვება, რომ შესაძლოა დაფინანსდეს, თქვათ, არაკონტროლირებად ტერიტორიაზე რაიმე ფორმით ბიზნეს, თქვათ, საქმიანობა. დიახ, ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია, რა თქმა უნდა და არის გათვალისწინებული გარკვეული მექანიზმები, რომელიც უკვე გაიწერება სხვა კომპონენტებად დადგენილების მიღმა, რომელიც გუშინ იქნა მთავრობის მიერ დამტკიცებული. აქ საუბარია უშუალოდ ბენეფიციართა პასუხისმგებლობაზე, ანგარიშგებაზე, მაგრამ ასევე სავარაუდოდ შესაძლებელია გარკვეულ პროექტებში საერთაშორისო ორგანიზაციის ჩვენი პარტნიორების ჩართვაზე, რომელთაც აქვს ცდომა. გარდა ამისა, როდესაც საუბარია მსხვილ პროექტებზე, აქ ერთ-ერთი
პირობა ისიც არის, რომ ეს იყოს საერთო აკავშირებდეს ხალხს პირობითად გამყოფი ხაზის ორივე მხარეს, ანუ ერთ-ერთი ბენეფიციარი მაინც იყოს საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე მცხოვრები პირი, რომლის მხრიდანაც ანგარიშგება გაცილებით უფრო მარტივი არის, ვიდრე დაუშვათ დღის კონტროლის, პირდაპირ კონტროლის არსებობის პირობებში ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ წლების განმავლობაში თუ ეს ითვლებოდა და ვინმე თვლიდა, რომ ამის გამო ჩვენ გულზე ხელი უნდა დავიკრიფოთ და არაფერი გავაკეთოთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ესე რა თქმა უნდა საქმე წინ ვერ წაიწევს იმ პირობებში, როცა იქ არის ძალიან დინამიური რუსიფიკაციის პროცესი. მე გაგახსენებთ, რომ ვაჭრობა ახალია, ეს ახალი ინიციატივაა, თუმცა არაერთი აქტივობა მიმდინარეობს იქ, რაზე ჩვენ ძალიან ხშირად ვერ ვსაუბრობთ, იქნება ეს სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა და ალბათ ამაზე გაქვთ წარმოდგენა, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ენგურჰესზე, ჯანდაცვის გარკვეული პროგრამები და ასე შემდგომ და ამიტომ ესე არ არის, რომ სახელმწიფო არის პასიური, ჩვენ უკვე ჩართულობის პოლიტიკის ფარგლებში ძალიან ბევრ რამეს ვახორციელებთ, თუმცა ეს არის ახალი კომპონენტი, რომელსაც ჭირდებოდა ძალიან დიდი და მასიური საპარლამენტო პროცესიც, 9 კანონში იქნა შეტანილი სხვადასხვა ცვლილება, ეხლა კანონქვემდებარე აქტები მოდის შესაბამისობაში დადგენილვადებში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვამოქმედებთ როგორც ინფრასტრუქტურულ, ისე ფინანსურ ნაწილს და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა აქვს ერთი დიდი გეოპოლიტიკური კომპონენტი, რომ ჩვენ აი ამ დაშორიშორების მავთუხლართების პირობებშიც კი ვიდრე მათ დაშლამდე მოვახერხოთ ამ ხიდების აგება. ეს არ არის მარტივი ამოცანა, მაგრამ მოქმედება არის პირდაპირ გეტყვით ცალსახად წამგებიანი. ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება მსგავსი აუცილებელია მოქმედება და ადამიანების დაკავშირება კონკრეტული ქმედება. მაგრამ უნდა ვიკითხო, ესეც ძალიან მტკივნეული თემაა, ის ფაქტი, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანები ხშირად საქართველოს პასპორტს თმობენ, ან აქვთ პასპორტი არ აღიარებული სახელმწიფოების უკვე აღებული, ან ხშირ შემთხვევაში რუსული პასპორტებიც. ამ შემთხვევაში მათზე თუ ვრცელდება ეს პროგრამა და როგორ შეიძლება რომ ის ადამიანები, ვინც სწორედ რუსული მძიმე თუ რბილი პოლიტიკის გავლენით არიან ამ შემთხვევაში სრულად დაპროფილები, როგორ შეიძლება რომ მათთანაც შედგეს კომუნიკაცია ასეთი ფორმით, რომელიც გულისხმობს თან სამომავლოდ ეკონომიკურ აქტივობას. დიახ. პირველ რიგში ბევრ ჩვენს თანამოქალაქეს მაინც აქვს საქართველოს ლეგიტიმური პირადობის მოწმობა, პასპორტი და ასე მარტივი არ არის პასპორტის ათვება, მიუხედავად იმ წნეხისა და მე ზუსტად ვიცი თქვენ რის თაობაზეც კითხულობთ, ამას თავის პროცედურებია, სახელმწიფოს ესე არ შეუძლია წაართვას მოქალაქეობა პირს, რომელსაც სხვა მოქალაქეობა ლეგიტიმური არ გააჩნია. მეორე თემა ის არის, რომ იმ პირებისთვის, ვისაც არ აქვს დღეს პირადობის დამადასტურებელი ლეგიტიმური დოკუმენტი, იქნება ეს საქართველოს მოქალაქის პასპორტი ან ნეიტრალური მოწმობა, მაგალითად, რომელიც ასევე ვერსია. ეს ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ თავაზობს ახალ და სტატუს ნეიტრალურ ფორმას იდენტიფიკაციის და ეს მართლა სტატუს ნეიტრალურია, იმიტომ რომ დღესაც კანონმდებლობით, უბრალოდ ცვლილებამდეც კანონმდებლობით, მაგალითად, პირადი ნომრის მინიჭება პირისთვის არ უკავშირდება მოქალაქეობას, პირადი ნომერი გვაქვს თითოეულ ჩვენგანს, ვინც ვართ საქართველოს მოქალაქე, ასევე იმ ადამიანებს, ვინც არ არიან საქართველოს მოქალაქე, მაგრამ უწევთ დროებით აქ ცხოვრება, დიპლომატებს, არ ვიცი, თავშესაფრის მაძიებელს, ასე შემდგომ, ანუ სახელმწიფო სჭირდება ადამიანის იდენტიფიცირებისთვის ლეგიტიმური ფორმა და ეს ფორმა არის ზუსტად ეს პირადი ნომერი. ჩვენ ახალი ინსტრუმენტი შევქმნით და ეს წინადადებაა, რომ ვირტუალური ფორმით მოხდეს აი ამ ნომრის მინიჭება, პირის იდენტიფიცირება, ეს მართლა სტატუს ნეიტრალურია და აქ რაიმე სხვა მოძრაობებს არ აქვს ადგილი. ვიცით რა, რომ ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან, ლეგიტიმურად ცხოვრებ პირებს გულისხმობ, რა თქმა უნდა და არა ოკუპანტებსა და მათ არ ვიცი უკვე ოჯახს თუ შთამომავლებს თუ პენსიაში გასულ ოკუპანტებს, ანუ ლეგიტიმურ მცხოვრებ პირებს, აფხაზებს, ოსებს თუ სხვა ეროვნების ადამიანებს, რა თქმა უნდა ქართველებს, რომლის იდენტობის დადგენა მარტივად არის და შესაძლებელი და ამისთვისაც გაწერილია ეს პროცედურები და მათთვის რახა სხვადასხვა მიზეზით ვერ ახერხებენ, ან შეიძლება არ ახერხებენ აღებას ამ დოკუმენტების, გვაქვს ეს აბსოლუტურად ახალი სტატუს ნეიტრალური ფორმა, რომ ჩაერთოს ეკონომიკურ საქმეებში და კონკრეტულ სერვისებზე გაიხსნეს წვდომა და ესეთი სერვისია მაგალითად
უკვე ელექტრონულად მეწარმე დარეგისტრირება, საგადასახადო შეღავათების სარგებლობა უშუალოდ გამყოფ ხაზებზე ვაჭრობის შემთხვევაში და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე და წამახალისებელი უნდა იყოს ამ ადამიანებისთვის, ვისაც ისედაც ძალიან უჭირს, რომ კიდე საგადასახადო წვირთით არ იყვნენ დატვირთული, განათლებაზე, საგანმანათლებლო გრანტებზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საზღვარგარეთ, არ ვიცი, ელემენტალურად მაგალითად მანქანის შეძენაზე, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და ეს მაინც ასე ხდება ხოლმე, ოღონდ ძალიან შორგზას გადის ასეთი ტიპის მანქანები იმისთვის, რომ მოხვდეს ჩვენს თანამოქალაქეებთან გამყოფი ხაზის მეორე მხარეს 10 წუთის და ზოგჯერ 1 საათის სამანქანო სავალზე. ეს ყველაფერი არის ანომალიური და მე დარწმუნებული ვარ, რომ დროთა განმავლობაში და სამწუხაროდ ამას გარკვეული დრო ჭირდება, ეს აუცილებლად დაიშლება, მაგრამ ჩვენი ამოცანა ამ ინიციატივით არის ის, რომ დღეს დავეხმაროთ ადამიანებს, ვისაც მართლა გადაუდებელი საჭიროება აქვს. და იმედს გამოთქვა, რომ ეს ნაბიჯი იქნება ნამდვილად უკეთესი მომავლისათვის და კიდევ უფრო დაახლოებისათვის. მადლობა ქალბატონ კეთი, იმისათვის რომ იყავით საქმიანი დილის ეთერში. იმედს დავიტოვებ და რა თქმა უნდა თქვენგან პირობას, რომ პირველი ბენეფიციარების წარდგენა გაცნობის შესაძლებლობა გვექნება ასევე ჩვენი მაყურებლისათვის, ვინც ამ პროექტში ჩაერთვება და მიიღებს მონაწილეობას. ქეთევან ციხილაშვილი საქართველოს სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საუბრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას ინფორმაციისათვის. ჩვენ ახლა ცოტა გრძელვადიან ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, ნახოთ როგორი უქმეები გველოდება საქართველოს სხვა ქალაქში, დედაქალაქში მათ შორის და არა მხოლოდ. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ კი დაგებრუნდებით სტუმრებთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ხელისუფლებასთან შედარებით ეკონომიკაში მინიმუმ ორჯერ არის ტემპი გაზრდილი ყველა მიმართულებით. ამ განცხადების ავტორი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარეა, რომელმაც ეს შეფასება 23 ოქტომბერს 3 ტელეკომპანიის ჟურნალისტთან შეხვედრისას გააკეთა. ფაქტმეტმა ამ განცხადების სიზუსტე რამდენიმე სექტორში არსებული მონაცემების გაანალიზებით გადაწყვიტა, მათ შორის არის თლიანი შიდა პროდუქტი და მისი ზრდის ტემპი, მშპ ერთსულ მოსახლეზე, დასაქმება და ხელფასები, სიღარიბის მაჩვენებლები, ვალუტის კურსი, ეროვნული დანაზოგები, ფასები და ინფლაცია, ინვესტიციები, საგარეო ვაჭრობა, ბიუჯეტი, სახელმწიფო ვალი, ტურიზმი და სოფლის მეურნეობა. შედეგებს სტუმრები გაგვაცნობენ, უხავტორიანი მასალა, ასევე უხსტუმრიანი საქმიანი დილის ბლოკით არის წარმოდგენილი და მე შემიძლია ვახტანგ
დემურიას, სუერიკო სუხიაშვილს და ეგნატე შამუგიას, სამივე FactCheck-ის ანალიტიკოსი არის, უკვე სტუდიაში მივესალმო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესეთი მრავალსტუმრიანობა FactCheck-ისგან მგონი პირველად გვაქვს, ხო? მასაც საკმაოდ მოცულობითია და საკმაოდ ბევრი მიმართულებით არის ინფორმაცია გაშლილი და მოგვიწევს რომ ალბათ ცოტა ყველა ნაწილზე ვთქვათ, რეალურად რა მონაცემების ანალიზი გააკეთეთ და საიდან მიიღეთ ის ვერდიქტი, რომლითაც ბიძინა ივანიშვილის ეს განცხადება თავშივე ტყუილ დაგასწრებამას არის მცდარად მიჩნეული. ტყუილი უფრო ესე რომ მცდარი კიდე შევამაზება გამოდის. მცდარი კიდე ესე ტყუილია ის ინფორმაცია რომ საქართველოში ეკონომიკა ორჯერ გაიზარდა ყველა მიმართულებით. მოდი სანამ კონკრეტულ ნაწილზე გადავალ, პრინციპში ანას კითხოც იგივე იყო. ზოგადად აი რაც გაანალიზეთ, რომელიმე ქვემიმართულება აღმოჩნდა სიმართლე? ის კომპონენტი ყველაზე ერთად მაკროეკონომიკური მაჩვენებელი რომლითაც შეგვიძლია ზოგადად ეკონომიკის მდგომარეობაზე და წლების მიხედვით მის ტენდენციაზე ვისაუბროთ, არც ერთი არ არის ორჯერ გაზრდილი, ორჯერ ზრდა ისე წარმოუდგენელი მაჩვენებელია, რომ ორჯერ ზრდა მაგალითად არ ყოფილა წინა გასული 9 წლის განმავლობაში 2003-2012 წლებში, როცა საბაზისო ეფექტი უფრო გაცილებით უკეთესი ჰქონდა. ორჯერ არც ერთი მიმართულებით არ გაზრდება, არც ერთი მიმართულებით არ გაიზრდება და ამის პერსპექტივა კიდე საქართველოს უახლოეს წლებში ნამდვილად არ აქვს. თვითონ სანამ უშუალოდ გადაცემის, უშუალოდ განცხადების გადამოწმებაზე სანამ ჩვენ გადავიდოდით, მანამდე თუ მის ამ ინტერვიუს ვნახავთ, იქვე გადაამოწმა მის თავი, როცა თქვა, რომ სიღარიბე, ანუ უფრო მეტად გავღარიბდით და ლამის ამას პრემიერ-მინისტრი და მთავრობა გადააყენა და ამავე წინადადებაში ამბობს, რომ ყველა მიმართულებით ეკონომიკა ორჯერ გაიზარდა, ანუ თვითონ აღიარა, რომ ორიდან ერთ-ერთი განცხადება აუცილებლად ტყუილი იყო. ის ნაწილი, რომელიც ხოლმე ამაზე მიუთითებდა. ეს ნაწილი იმიტომ ავიღეთ, რომ აქ რა თქმა უნდა ამ სტატიაში და კვლევაში არის სიღარიბის მაჩვენებლებზე საუბარი, ეს არის გადამოწმებული მკითხველთა თხოვნით, ანუ როცა ეს ინტერვიუ გავიდა, FactCheck-ს აქვს ესეთი სერვისი, მკითხველები წერენ და მათთვის საინტერესო ფაქტის გადამოწმებას თხოვენ. უშუალოდ სტატიაზე რო გადავიდეთ, ყველაზე შენი ნაწილი თუ არ ვწდები არის თრიანი შიდა პროდუქტი და მის მუშიპოს ნაწილი ხო შენი არის. აი ამ ნაწილში თუნდაც თრიანი შიდა პროდუქტის ზრდა და ასევე ნუ აქ ერთ მოსახლესაც რო ავიღოთ და ყველა ის ჩაშლა, რა ვითარება არის, აი მოკლედ რო გითხრა ზოგადი მონაცემები, აქ რამდენიც შეცდა ამ შემთხვევაში უკვე ქართული ოცნების პარტიის საკმაოდ დიდი მაჩვენებლით არის ცდომილება. პირველი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ესაა ძირითადი მაკროეკონომიკური ინდიკატორი თლიანი შიდა პროდუქტი. აქ გვაქვს შემდეგი სიტუაცია 2012 წლიდან 2017 წლამდე თლიანი რეალური თლიანი შიდა პროდუქტი გაიზარდა ზუსტად 1.2 ჯერ. მანამდე 2004 წლიდან 2012 წლამდე თლიანად ქვეყნის ეკონომიკა გაიზარდა 1.7 ჯერ. ეს პროცენტებში არის 1.3, ხო როგორც პროცენტებში წინა ხელისუფლების პირობებში გაიზარდა თითქმის 70%-მდე, ამ ხელისუფლების პირობებში გაიზარდა 20%-ით თლიანი ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი 6, ხო? თლიანად 2012-თან შედარებით 2017 წლის ეკონომიკის მოცულობა 2012 წელთან შედარებით არის ზუსტად 20%-ით გაზრდილი. ყოველწლიური საშუალო ზრდის ტემპი არის 3.7. ეს ეკონომიკის დასკვნისყოფა. ყოველწლიური ეკონომიკური ზრდა, რაც წინა წლებში დაუშვათ 2014-2012 წლებში იყო 6.2%, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ჩვენ გვაქვს 2008 წლის 2.4%-იანი ზრდა, რომელიც დაკავშირებული იყო ომთან და შემდგომ 2009 წელი, როცა ეს ყველაფერი ორი უარყოფითი ფაქტორი იყო, ერთი ომი და მეორე სოფლიოს ფინანსური კრიზისი. სანამ ვახტანგთან გადავიდო და შემდეგ კითხვა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ნაწილში აი ერთ-ერთი ყველაზე მკაფიო ჩავარდნა არის სიმართლესთან მიმართებით, ხო? საერთოდ როგორც ეკონომიკური ზრდის ისე ყველა კომპონენტში ცდება, მაგრამ ყველაზე მეტად აქ ცდება. ერთის მხრივ არის შემთხვევა, როდესაც ეკონომიკურ ზრდასთან და მით უმეტეს ქართული ოცნების მმართველობის დროს მუდმივად ქართული ოცნება არის ეკონომიკური ზრდის დაბალ ტემპთან მიმართებაში თავის მართლების რეჟიმში და მუდმივად მას მოყავს მაგალითი, რომ რეგიონში არის ეკონომიკური ზრდა უფრო დაბალი. კი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონში არის
ეკონომიკური ზრდა უფრო დაბალი, მაგრამ ამ დროს რა თქმა უნდა არ არის ერთადერთი მიზეზი, ამ დროს სამთავრობო პოლიტიკა რამდენად პასუხობდა, როცა მას უკვე ჰქონდა წინასწარ პროგნოზი, რომ რეგიონში დაბალი ეკონომიკური ზრდა იყო, მან იმისთვის, რომ საქართველოში ეკონომიკური ზრდა უფრო მაღალი ტემპი რო ყოფილიყო, ამისთვის რა ნაბიჯები გადადგა. ანუ ეხლა სანამ გადაცემაში მოვიდოდი, რაღაც გადავხედე გასული 5 წლის რაღაც განცხადებებს ან გადაწყვეტილებებს და პირიქით ეკონომიკისთვის სასარგებლო გადაწყვეტილება ნაკლებად მახსენდება, პირიქით რიგ შემთხვევაში ზრდის შემაფერხებელი გადაწყვეტილებები უფრო იყო. თქვენთან უნდა გადმოვიდეთ შემდეგი კურსით, ლარის კურსი არის, როგორც ვიცი, ამ კვლევიდან თქვენი ნაწილი, ამ მიმართულებით რა ვითარება გვაქვს და ზოგადად აქ რამდენად არის სიმართლესთან თავსებადობა, რა პროცენტში გვაქვს აცდენა. დიახ, ანუ თავისთავად ცხადია, ლარის კურსი არის ერთ-ერთი პრობლემატური საკითხი ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში და ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული, მან ბევრი საუბარი მიდის ამაზე, ვადარებთ ნაციონალური მოძრაობის პერიოდს. ანუ დასაწყისში ლარის კურსი იყო დაახლოებით 2.1 2003-ისგან, მაგრამ ეს მაჩვენებელი გამყარდა 1.65-მდე, რასაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილიც აღნიშნავს ხოლმე სხვადასხვა ინტერვიუების. ვალებს ამ კურსით გაგვესტუმრებინებს, ყოველდღე მაგას ამბობს. და რაც შეეხება ქართული ოცნების პერიოდს, ან თავისთავად ლარის მკვეთრი გაუფასურება დაიწყო 2014 წლის ბოლოდან. როგორც ასეთი, რასაც ჰქონდა სხვადასხვა მიზეზები, თქვათ შიდა და გარე, ხშირად პოლიტიკოსები მხოლოდ შიდა, ან მხოლოდ გარე ფაქტორებზე ამახვილებენ ყურადღებას, მაგრამ ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ, რომ ანუ მათი კომბინაციის განხილვა არის საჭირო. ჯამში მნიშვნელოვანი შედეგი და ამ შედეგს რა თქვათ სურათის ჩვენება შეუძლია. როგორ შეიცვალა ბოლო 6 წლის განმავლობაში, როგორც ყოფილი პრემიერი აღნიშნავს, მდგომარეობა ამ მიმართულებით. ხო, სანამ პასუხს გაცემ, ეგნატეს ნაწილში, როდესაც ვაუბრობდით, იქ იყო საუბარი იმაზე, რომ 1-2 გაიზარდა, ხო და ანუ იქ ზრდაზე იყო საუბარი, თუმცა არა დამაკმაყოფილებულზე. და ამ შემთხვევაში შენ ნაწილში ზრდაზე გვაქვს საუბარი თუ საერთოდ გაუარესება? გაუარესება რა თქმა უნდა, დიახ, ანუ 1.65-დან დაახლოებით 2.6-მდე გაუფასურების ნაწილი. დიახ. მაგრამ ობიექტურობისთვის უნდა ვთქვათ, რომ როდესაც 1.6 იყო ლარის კურსი, ეს ყველაფერი გამოწვეული იყო დიდწილად იმ ფაქტორით, როდესაც აგვისტოს ომის დროს ჩვენ მივიღეთ გრანტების სახით ძალიან დიდი მოცულობის თანხა, რომელსაც ანუ უცხოური ვალუტის მიმოქცევა, აქედან უცხოური ვალუტა ბევრი შემოვიდა და ამან საკმაოდ მომდევნო 3 წელი 1.6-დან შუალედში შეინარჩუნა 3 წლის განმავლობაში ლარის კურსი, რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს მომენტი, რომ 2014 წლის ბოლო პერიოდი ემთხვევა ასევე დოლარის ინდექსის გამყარებას მთელ მსოფლიოში, თითქმის ყველა ვალუტა გაუფასურდა დოლართან მიმართებაში. და ასევე რეგიონში მთელი რიგი კრიზისები დაიწყო, უკრაინის საკითხი, თქვა თურქეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამასაც აღნიშნავენ ხოლმე, მაგრამ მეორე მხრივ მთავრობის გარკვეულ მოქმედებაზე თუ მოქმედობაზეც მათ შორის საუბრის გარეშე, ანუ ვერ შევქმნით სრულყოფილ სურათს. აი, რამდენი მოქმედა ამ ყველაფერმა ფასებთან და ინფლაციასთან დაკავშირებით, როგორ იყო დინამიკა, რომ შევადაროთ წინა პერიოდის და მიმდინარე ხელისუფლების პირობებში, წლების განმავლობაში, რამდენად იყო აქ ის გაუმჯობესება ორჯერადი, როგორც ბიძინა ივანიშვილი ამბობს, ბოლო წლებში. რაც შეეხება ინფლაციას, ნაციონალური მოძრაობის დროს ეს მაჩვენებელი იყო საკმაოდ მაღალი, განსაკუთრებით 2006-2008 წლებში, ანუ 9.2-დან 10%-მდე, მაგრამ აქაც უნდა აღინიშნოს, რომ ინფლაცია როგორც ასეთი არის მაღალი ეკონომიკური ზრდის თანამდები მომენტი და ამ პერიოდში აღინიშნულოდა მაღალი ეკონომიკური ზრდა, ანუ როგორც ეგნატემ აღნიშნა ჩვენს პერიოდთან შედარებით. ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში კი 2017 წელს დაფიქსირდა საკმაოდ მაღალი ინფლაცია, დაახლოებით 6%-მდე, რაც შეიძლება დაუკავშიროთ აქციზის ზრდას, მათ შორის საწვავზე და თამბაქოს პროდუქტებზე.
რომელიც დაკავშირებული იყო ანუ მოგების გადასახადის რეფორმასთან, ბიუჯეტის თანხის დასაბალანსებასთან. ეს იქნება ალბათ ის ნაწილი, რომელიც შეგვიძლია გავახსენოთ. განსაკუთრებით თუ ვიტყვით ინფლაციის ნაწილზე, ანუ ხელისუფლება თუ იტყვის, რომ ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელზე იყო მუდმივად, ამას საკუთარ თავზე ვერ დაიბრალებს, იმიტომ რომ ინფლაცია უკავშირდება მიზნობრივ ანუ ინფლაციის დონის განსაზღვრა, ანუ შენარჩუნება უკავშირდება ეროვნულ ბანკს, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებელი ორგანოა. ყოველ შემთხვევაში ესე უნდა იყოს. ერთ მომენტს დავამატებ, თუ შეიძლება, ანუ სამთავრობო და სახელმწიფო ვალიც გვაქვს განხილული. ამ შემთხვევაში ლარის კურსის გაუფასება, რა თქმა უნდა, მოქმედებს ვალის მაჩვენებელზე, კერძოდ დოლარში გადასახდელი ვალი ლარში იზრდება. ამ თვალსაზრისით თუ ავიღებთ საგარეო ვალს შემცირებული გვაქვს, მაგრამ თუ გადმოვიყვანთ ეროვნულ ვალუტაში, ჯამში გაზრდილია. შენ უნდა გააბრალო შენ თანამშრომლებს შენი დროის შეჭმისთვის, ახლა შენ გითმობ დროს პრინციპში შენ სოფლის მეურნეობა მოიხილე, როგორც მე ვიცი, ეს ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგია და ხშირად ახსენებს ხოლმე. არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი, არამედ მთელი ხელისუფლება ამაზე აპელირებს. ავითარება ამ შემთხვევაში და შედარების შემდეგ რა გაიგო? აქ მაინც თუ არის ორჯერ ზრდა და რას გულისხმობს ეს ორჯერ ზრდა? არც სოფლის მეურნეობაში არ გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით მართლაც, რომ ქართული ოცნებისთვის პრიორიტეტული დარგია სოფლის მეურნეობა და თანხების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის მიმართული ამ დარგის დასაფინანსებლად. 2013-17 წლების განმავლობაში სოფლის მეურნეობაში 1,427 მილიონი ლარი არის ჩადებული. ამის მიუხედავად სოფლის მეურნეობის რეალური ზრდა შემცირებულია, როგორც ვიცით, 2017 წელს სოფლის მეურნეობის ზრდა 2.7%-ით შემცირდა და 2016 წელს 0.3% იყო რეალური ზრდა და იგივე ტენდენციები არის შენარჩუნებული 2017 წელსაც. თუ გადავხედავთ ჩვენ სოფლის მეურნეობის წილიც მთლიანში და პროდუქტში კლების ტენდენციით ხასიათდება და 2013 წლიდან სულ შემცირება გვაქვს და საშუალო მაჩვენებელი დაახლოებით არის 8%, როდესაც წინა ხელისუფლების დროს საშუალო მაჩვენებელი დაახლოებით 11.3% იყო. ესე იგი შეიძლება ვთქვათ, რომ რეალური გამოშვებაც მუშუპოში წილი, ესე იგი შემცირებულია და გაუმჯობესება არც ამ მიმართულებით არ გვაქვს. თუ გადავხედავთ სოფლის მეურნეობის სხვა მაჩვენებლებსაც, ნათესი ფართობებიც ბოლო წლებში შემცირებულია, ასევე შემცირებულია ერთწლოვან კულტურების გამოშვებაც და შეიძლება ითქვას, რომ ზრდა გვაქვს მხოლოდ ყურძნის მიმართულებით, ყურძნის გადამუშავება არის გაზრდილი და მიმდინარე წელს მართლაც რეკორდული რაოდენობა იყო და 230,000 ტონაზე მეტი ყურძენი გადამუშავდა. რაც ვახტანგის შემთხვევაში იყო, აქაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სურათი არსებითად არ გაუმჯობესებულა. სურათი მიუხედავად იმის დაფინანსების თითქმის საშუალო წინა წლებთან შედარებით დაფინანსება ორჯერ მეტად მაინც არის გაზრდილი და მიუხედავად ამისა, სურათი ეფექტურობა ნაკლები გვაქვს. ამის ერთ-ერთი კარგი მაგალითი იყო 2013 წელი, როდესაც 2013 წლის ბიუჯეტში სოფლის მეურნეობის დაფინანსება იყო ყველაზე მეტი, ანუ ისტორიულად ყველაზე მაღალი და ამ წელს ეს პროგრამა იყო მიმართული რაღაც სოფლად დახანილი რაღაც ეგეთი რაღაცები და რეალურად თუ სოფლის მეურნეობის დაფინანსება ამხელა თანხით არის მიზანშეწონილი, მაშინ შედეგი უნდა გქონდეს, ანუ შედეგი უნდა ასახული იყო ნათესი ფართობების მოცულობაში. ზოგადად საშუალო მაჩვენებელზე 10,000 ჰექტარით მეტი მიწა დამუშავდა იმ წელს. ანუ გამოდის, რომ ჩვენი სოფლის მეურნეობის დაფინანსება და ეს პროგრამები არ არა იმე ეკონომიკური აქტივობის წამახალისებელი პროგრამა არაა სოფლის მეურნეობაში, არამედ ჩვეულებრივი სოციალური დახმარება. ანუ ჩვენთან ხომ მცირემიწიანი ფერმერები არიან, 1 ჰექტარამდე გააჩნიათ და ეს ხალხი თვითონ იმ მიწას ამუშავებს შინა მეურნეობის ბიზნეს გეგმის ნაწილი, ეს არის თვითმოხმარებისათვის. ჩვენ ფულს რო ვაძლევთ მის დასამუშავებლად, მას ისედაც გააჩნია, გამოდის,
იმისთვის, რომ ეს ფული რაღაც საშუალოდ 75 ლარი ისედაც გააჩნია, რომ 1 ჰექტარი მიწა დაამუშავოს და იქ რაღაც სიმინდი მოიყვანოს, ან რაღაც კარტოფილი რომ მოიყვანოს, ამისთვის რეალურ შედეგს არ გვაძლევს. ეგ ანუ წინა ხელისუფლების დროსაც იყო დაახლოებით იგივე მსგავს რაღაცა, როცა ვაუჩერების დარიგება და ხო, რა თქმა უნდა, უბრალოდ იქ სხვა პროგრამა, სხვა სახელი ერქვა, აქ სხვა სახელი რა თქმა უნდა განსხვავებული იყო, მაგრამ შინაარსობრივად ერთი და იგივე და მიზანიც ჩემი აზრით ერთი და იგივე აქვს ძირითადად რაღაც ელექტორალური ბოლოსკენ რო წავიდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს თქვენი მრავალ ავტორიანი ნაშრომის მრავალთემიანი ავტორის მიზეზი ვინც არის ბიძინა ივანიშვილის ეს გამოთქვა აბსოლუტურად აკმაყოფილებს FactCheck-ის მიერ შექმნილ ტყუილის ვერდიქტს, რომ ანუ თლიანად ჩდება, ეს არ არის არც შეცდომა. ბოლო პერიოდში რაც გადამოწმებია და რაც ტყუილი გამოსულა ვერდიქტი, იქიდან ერთ-ერთი აღსანიშნავია რაღაც წლები შეიძლება მახსოვდეს ეგ სტატია და მისი დეტალები რა ვთქვი. ორჯერს და იმდენად წარმოუდგენელი მარცხენებელია, რომ მით უმეტეს შედარებით, ანუ ნაციონალური მოძრაობის პერიოდთან შედარებით ორჯერს და საკმაოდ დიდი რიცხვი უნდა იყოს გარღვევა რეალურად. განვითარებული ეკონომიკის ქვეყნებს გაუსწრებდით თლიანად მიშენებას FactCheck-ის ვებგვერდს და ამის წინა სტატია ბიზინა ივანიშვილზე არის, რომ მისი განცხადება არის ჩემი სიცრუე არავის უნახავსო და ესეც საკმაოდ პულად არის შეფასებული, ანუ ეს სტატია შეგვიძლია იმ სტატიის იმას ჩაამატოთ. იცი შეგვიძლია მგონი. ხო, ვისაც დეტალური გაცნობა აინტერესებს FactCheck-ის ვებგვერდზე, ამ სტატიას საკმაოდ ჩაშლილად, რიცხვებით და ყველა სხვა მიმართულებით შეგიძლიათ რომ გაეცნოთ და მოკლედ მიმოხილვა არის ზოგადად ეკონომიკის ბოლოსლების და მე მგონი კარგი სახელმწიფოელიც იქნება რიგ შემთხვევაში, მათ შორის ისეთი ინფორმაციების და კომენტარების მომავალში გასაკეთებლად, რომელიც ასეთ ინფორმაციებს ეყრდნობა ხოლმე და ზოგჯერ უბრალოდ ესე სიტყვიერი შეფასება FactCheck-ის გადმოსახედიდან საკმარისი არ არის, მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ყოველთვის რიცხვები და ფაქტები არის და ეს ფაქტები მეტყოლებენ იმაზე, რომ ორჯერ ზრდა უბრალოდ წარმოუდგენელი არის, გარდა იმისა, რომ არ ადასტურებს ამას არც ერთი მონაცემი, ზოგადად მარტივი სათქმელია, მაგრამ ძალიან დიდ სხვაობაზე უნდა იყოს საუბარი. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ასეთი მასალა მოამზადეთ პირველ რიგში, მეორე საქმიანობის მაყურებელს რომ გაუზიარეთ და ასეთი ინფორმაცია ერთად თავმოყრილი რომ არის შესაძლებელი უკვე ვებგვერდზე მოვიწიოთ. ვახტანგ დემურიას, ვერიკო სუხიაშვილს და ეგნატე შამგევსმას მიზლობდით საქმიანობის სტუდიაში. ამით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს. კიდევ ერთხელ გილოცავთ გიორგობას, წინ გელოდებათ დღისამბების საინფორმაციო გამოშვება Pirvelis გუნდთან ერთად, ხალების ნარატივის ძალიან საინტერესო ეთერი ელენე კვანჭილაშვილთან ერთად და რა თქმა უნდა ანალიტიკა ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. შეხვედრამდე.